protestanti che ci vedono. Certo, siamo un tema di sforzi, salvare la roccia, e c'è di visitare il sanatorio, e chi sa che cosa trema, quali sono, o tazzane di sui salvano, pasci, io potremmo, lo pasci, tanto pasci, lo pasci, da, a modo lunga, c'è un pozio di lo, ha ragazzo un pozio di lo, e lo ristruggiamo. Otacana bir şey bir ara suya biraz sapıldı ya sakat o ses kodu ki serkan ülke ve gidi bu kodu pisik olarak bir gün eve bu ya biz likvidasyon için ona bir ara sebebi ne bu ses işlerde sakat o spet sakat o ile ustanlıkla yapmışım spet sakat o ile ustanlıkla yapmışım spet sakat o ile ustanlıkla yapmışım spet sakat o ყველაფრის, ყველაფრის ნახორციელება შეუძლიათ ფარულად და მათი გასამართება ჯერ საბჭოთა პერიოდსაცია და რაღაცო დევანად საქართველოში მომცალი საბჭოური წესებზე მუდის საქართველოში ცხოვრება. საქართველო აღარ არის ის, რომელიც შეხვდა ფილოსოფია, საქართველოში გადატონებულია აბსოლუტურად სხვერ დიამეტრალურად საწინააღმდეგო პოლიტიკური თუ იდეოლოგიური თუ კონსტიტუციური მდგომარეობა, რადგანაც მათთვის მეუბნებელია ადამიანების მიმართ განხორციელებული ხოლმარისიგები, მათთვის მიმართ დახმარება, მათ რაც არის კონსტიტუციაში, არის ასეთი მუხლი მოქალაქის კანონი. ზუსტად მოქალაქის კანონს გადაღებული და ნიკოლა კიმას მომასაც, რომელიც დღევანდა საქართველოს მოქალაქეს ძალიან ნამდვილად ენაპირებს და აღიარა გამოცდილ მიმართ ხამერინაც საქართველოში დღევანდელ სიტუაცია არ გასწორდება იმისა, რომ შენი ცხოვრო თავისუფალი, შენი ცხოვრო ყოველგვარი ძალადობის გარეშე, შენი ცხოვრო ტერორის გარეშე, შენი იარსებო შენს სახსარი გარში თუ შენ სახელმწიფოში ისე, რომ არავინარ გემუქებოდეს ფიზიკური ლიმიტაციით, არავინარ გემუქებოდეს სახლთან გაძევები, სახლის წარწერი და ნუ შიგებზე ლაპარაკი გავიწყო იმის შემდგომ, რაც მე ზვიად გამსახურდიაზე ოდენციტი მოგახსენებ, აი ზუსტად ეს დარბაზი გახდათ, რომელსაც ცოტე გამსახურდია 2018 წელს სამედი დღის განმავლობაში გამოაცხადა შიმშილობა მამამისის ყველობასთან დაკავშირებით, რადგან ზიად გამსახურდიას საქმეს ისინი ყურადნენ და საქმის დაყოფის მიზანი იყო ის, რომ მათ უნდა არ აღმოცდოდათ ყველობის დამკვეთებისა და მათი შემსრულებლების ვინაობის ბავშვება. ამის გამო მათ შემოიღეს ერთადერთი თითქოს გასამართლებელი რაღაც წინადადებით შემოვიდა, რომ აი უნდა დასწრდა უკვე მათ ამოწურა თავისი დრო ძიებისა და ზიად გამსახურდიას საქმე უნდა დაიგოგოს. მსოფლიოში არ არსებობს პრეზიდენტის დღესაც იგრძელდება კენედის პირობის ფაქტთან დაკავშირებული ძიება. ასევე პრეზიდენტი შესაძლებელია იმ შემთხვევაში, როდესაც მასზე განხორციელებულია ტერორისტული აქტი თუ ქმნელობა თუ ფიზიოლოგიურად მოხდა მისი გარდაცვალება, იქ სამ ბოლომდე არ შეისწავლა თუ ეს იყო ხელოვნურად, თუ ეს იყო ფიზიოლოგიურად, თუ ეს იყო ძალადობრივი, ამა სხვადასხვა ფაქტორები გასაწვევს. ასევე ზიად განსახურდიასთან დაკავშირებით უნდა ჩემთვის ყველაფერი ცნობილი იყო შემსრულებლების და დამკვეთებულ ჩემთვის ცნობილი იყო. აქედან გამომდინარე უფრო ძიმე აღმოჩნდა ჩვენი მდგომარეობა, ოჯახური მდგომარეობა, იმდენად დაბლანდას მათთვის ეს მიუღებელი ფორმა იყო, რადგან ისინი აქვე უნდა დასახელებულიყო გვარები იმ პიროვნებებისა, რომელმაც გასცა პირობიში ეს ზიარ მომსახურდიას დამკვეთებიც იყო და შემდგომ შემსრულებლები იყვნენ. დამკვეთის ორივე შეთანხმებული იყო რუსეთთან. შევარდაზე ერთინი გორბაჩოვი ეცეთ ყველა
აი ამაში მონაწილეობდა და ამაში მოქალაქეებს გვარეს მე ამ დავასახელებ ვინაიდან ჩემი ფეზე მონაწილეობდა იმ მათ ზიანგამსახობი არამხოლოდ აწამეს შემდგომ მათ მას ორი თვე ესურეს ერთი საკონტროლო თვეა იყო და მეორე თვეა კი ერთი ისე და მეორე საკონტროლო თვეა რომ შევარდადე დაწნარებული დამშვიდებული იყო რომ ზიანგამსახობი აღარ არის ცოცხლება მაგრამ ამა ეს შეეშალა შევარდადეს ზიანგამსახობი უცხოს მან სამი საკონტროლო ასე აი ეს არის ეს იყო მისი როგორც ფაშისტის, როგორც არამზა და არაკაცის სისხლის მწველის მასთან დაკავშირებით მე საუბარს არ გავაგრძელებ, იმიტომ რომ არის მასზე ყველანაირი მონაცემები, რომელიც არის ასე იგი ქართულ და რუსულ ენაზე შედგენილი და ასევე უცხო ენაზე შედგენილია, რასაც შადრევდა ათეული წლების ვადზე საქართველოს წინააღმდეგ, საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, სახელმწიფო წინააღმდეგ, ასე რომ ამის გახურვას შენ მოახსენებ და ისედაც არის დაბეგული იმას სოციალურ ქსელში არის დაფასებული ნაწილი იმისა და ვინც დაინტერესებული კიდე იმას მოიპოვებს, იმიტომ რომ YouTube-ზეც არის ეს ყველაფერი დოკუმენტურადაც ასე ცვლილად გახირულია ყველაფერი, მაგრამ ჩვენს ხელი არ არის დასახელებული შემსრულებლები საქართველოდან და ასევე რუსეთიდანაც. და ერთადერთი გეოგრაფი განაცხადა, რომ ზიანგამსახობიას ხელობასთან დაკავშირებით უშუალოდ დაინტერესებული იყო შევარდნაძე, მან როდესაც უთხრა მე წარმოვადგენ რუსეთის, ესე იგი უშიშოების ალფა ჯგუფის მე დავყავ ზიანგამსახობიას და ვაკონტროლებ მის ყოლნადის და მის გადაადგილებას, შევარდნაძე უთხრა რომ მე ზიანგამსახობიას მე ვერ მოვკლავ, მასზე შეცვლა აღმართა, მე შეგვიძლია რომ იგი პატიმრობაში აიყვანო და ჩამოვიყვანო. მე ცოცხალი ზიანგამსახობია, ჩვენდება ვერ აქსა, სუფთა გაუშალო მას, არავითარ შემთხვევაში, როცა ეს გამოცხადეს, რამდენად საწმუნოა, სარის შემესიკრებდა, იქ ააქვეყნებს აი გიორგაძე, აი ამ მას რამდენ სტატიას და თავის თავცხადია, რომ ეს იგი მან თუ გაწირა შევარდაძე, მაშინ საკუთარი თავის გაწირა, იმიტომ რომ შენ შევარდაძე სხვებებარი გამოთიხარ, იმიტომ რომ და ასე რუსეთის ფედერალური სამსახურის ფედერალური გამოთიხარ, იმიტომ რომ შენ დავალების შესაძლებლობა ჩავარდადი საქართველოში და უნდა განხორციელებინა ის, რაც გიბრძანეს. მაგრამ შენ კომპიუტერი შენ მომივისა, რომ ზიანგამსახობია ლიკვიდირებული იქნა, მან შეცვალა პოზიცია და გადაწყვიტა, რომ ზიანგამსახობიას ასე ვთქვათ მკვლელობის დამკვეთისა და შემსრულებლების გარეთ არასახელებს, ხოლო დამკვეთს პირადად შევარდაძეზეა მითითებული, შევარდაძე იყო დამკვეთი და იგი ერთისაც არასახელებს და არ გორბაჩოვს, ესე იგი რუსეთის მხარეს არასახელებს, ვინაიდან იგი თავად დაიწერა რუსეთში ცხოვრობს. აქედან გამომდინარე, ესე იგი ის ფაქტორი, რომელიც ძალიან ძირია სასკი გამოჩენი გამოუტანეს ზიანგამსახობიას, იმის გამო რომ მან დამოუკიდებლობა მოუპოვა საქართველოში, რეფერენდუმი ჩაატარა და რომლის მომხრე მოხდა საქართველოს რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღო საქართველოს მოქალაქეების 98%-მა ზიანგამსახობია პრეზიდენტმა დაირჩია 87%-მა მოქალაქეებისა, ეს ნიშნავდა იმის აღიარებას, რომ საქართველო იყო დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც იყო საპრეზიდენტო რესპუბლიკა და მისი კონსტიტუცია შესაბამისობაში მოდიოდა ყოველივე იმასთან, როგორც სახელმწიფო ძირი შეიქმნა მასში. მაგრამ აი ამას მოყვა ის, რასაც უკვე მოგვაცხენებ, ზიანგამსახობიას აი ეს ნაბიჯები ვერ აიტანეს, საქართველო დამოუკიდებელი სახელმწიფო რუსეთის იმპერიამ ვერ აიტანა, იმიტომ რომ ისე საბჭოთა კავშირი იყო და ზიანგამსახობია ელემენტარულად ვინაიდან ჩვენ არ მოსწრებას გაზეთა ეგრეთ საბჭოთა კონსტიტუცია, სადაც ეწერა 78-ე მოხდი იყო, როგორც ვახსოვს, სადაც მითითებული იყო, რომ ნებისმიერ რესპუბლიკას აქვს დამოუკიდებლად დასი საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, ნებისმიერ რესპუბლიკას აქვს დამოუკიდებლად დასვის უფლება. და ნუ ეს დასული იყო, რადგან თუ ის კონსტიტუცია არ იყო ფასი და ეს სიყვარულთან იყო ძლიანად ესე შექმნილი და სიყ
სამწუხაროდ შეიძლება მასშტაბები ჩვენ საქართველოს გამოყენება ის არის შეგვიგიტელა რომ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია რა თქმა უნდა საქართველოს დასუსტა მომდევნო ამ შესაძლებლობას გარდა და საქართველოს კონსტიტუცია მოდით ახლა არ შევხედოთ ჩვენ თავად ზიართან საკუთიაზე მასშტაბები არასოდეს საუბარს მაგრამ აი ეს თემა რადგანაც ერთ-ერთი ფაქტორს დაასახელებ მე როდესაც მომიტოვე და შემაშულა შემი შეიძლება ოჯახმა თვიად მომიტოვე რომ დასახელებული ყოფილიყვნენ პიროვნებები რომ საქართველოს მხრიდან რომლებიც მონაწილეობდნენ ზიარ გამსახურდეს აპანაში იმდევლად შემდეგ მის წარმოებაში მის გადაცემაში მე ფაშისტურ ტერორისტული ორგანიზაციებისათვის არა ჩვენი ცნობილია ეს ბალები ყველა მაგრამ მე მივიღე ასეთი სულთან დაი პროკურატორთან მივიღე ასეთი გაფრთხილება მე არის გაფრთხილების არმში მე და ცენტრალიზმა რომ თქვენ ოჯახები განიცდიან იმას რომ თქვენ თუ დაასახელებთ მათი ოჯახის წევრების რომლებიც მონაწილეობდნენ ზიარ გამსახურდეს ცხოვრებაში და წარმოებაში მაშინ ჩვენ საქართველოში ცხოვრების უფლება აღიძარება ამ კიდე თავად უნდა დავდოთ იმის გამო რომ ყველასთვის ვიცხებით აი ესე წარმოჩინებული როგორც მკვლელების ოჯახი და ეს ჩვენთვის ძალიან შეურაცხყოფელია. მე მათ ვერ ვიქცევი. თქვენი ოჯახის წევრები რომ მკვლელები არიან, ყველასთვის ცნობილია, მაგრამ მკვლელობა არ გინდა თუ გაახლოთ მკვლელების ცხოვრება. თქვენ მე მახსოვს რომ ჩემი მეუღლე საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი ჩემი შვილების მამა რომ მომიყვა თქვენმა ოჯახის წევრებმა, ასე ეს მისი მეუღლეები, ხო? აი ასე აზროვნებ, თქვენ ასე არის თქვენი აზროვნება აღწერილი არა. თქვენი გვარები ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, ვერაფერს ვერ დავახლებთ და ვერ დავახლებთ არა, გაბედეთ ერთი რამე, ამაზე მეტი რა უნდა გაბედოთ, მაგრამ კიდე უარესი მომ თქვენ. ესე იგი არ შეუძლებელი რა მოხდა რუსეთი რაში მონაწილეობდა რომ აქი მოხდა ასე ეთუად ბალკანის შემოყვანა, თქვენი რუსეთის ჯარების შემოყვანა, რაც მოხდა იმისათვის რომ საქართველომ დააეხლებინა ექვსი სამეფოს დალაშქრა, თავად აფხაზეთის ტერიტორიების შევა და ვერ გადაცემა აფხაზეთის ტერიტორიაზე, აქვე ვერ გამოდოთ და ვერ უღალატებთ იმ რაც მოხდა საქართველოს ისტორიაზე, ვერ აფხაზეთ გავანე იკრანებდი, არის საერთოდ არ შეიძლება რომ ეს დაამარო მოსახლეობის ზემო ყველამ ძალიან კარგად თუცი. შეობნისფერე სააკაშვილმა გააგრძელა მისი საქმის სამიროები და მოხდა რა? სააკაშვილმა აფხაზეთი ზემო აფხაზეთის ჩაანაცვლა, დარისა და პოდოლის ხეობა გადასცა რუსეთს და ასევე მთელი სტრატეგიული ობიექტები, ენერგოები ობიექტები, ყველა სტრატეგიული ობიექტები შევიდა სააკაშვილმა ყველაფერი გადასცა რუსეთს და ფაქტობრივად სააკაშვილი ვივა მედის ეგრეთოდებულ კლინიკაში დაიღეს. სააკაშვილი არის სახელმწიფო დამნაშავე, ისე როგორც შევარდაძე. სახელმწიფო დამნაშავეები სულ სხვა წესით ისევია ყველა სახელმწიფოში და მათემა გატოიქნა გამოყენებული ასეთი რაღაც სამხმრო რეჟიმის ფორმა, რატო შეეჯა რომ მათი ვარდი ხელშეუხებლობა შევარდაძე გარდაიცვალა თავისი ასაკითა და იმ დაავადებით, რომელიც დაავადებაც მასწავლა. ესე იგი, მისმა გარდაცვალებებია დანარჩენ საგამშელო ოპერაცია ჩაუტარებია. ასევე აცოლდა არანტარებენ ადამიანთან საგამშელო ოპერაციას სააკაშვილის სურათ. მაშინ ზიარ გამსახურდეს ოჯახმა დააშავა, მოდით გადავდივართ ეს ახშელი იმას. გადავდივართ ახშელი იმას. მერამერე თუ ყოფები მე ამ დაწესებულებაში, ჩვენ გამოგვიხსენებათ, იმიტომ რომ ჩვენ გადაწერთ კონსტანტალ აშკარად გამოიკვეთება რომ მე აღწევ პროკურატურას ისე რომ არ მიმართო. მე ბანანდო მიმართავდი ბრავალცის მიმართე პროკურატურას და კერძოდ ბატონ შოტაძეს, მაგრამ მისთვის ჩემი მიმართო არაფერი არ აღმოჩნდა და ისევე როგორც მე მინდა ხაზი გავუსვათ რომ თავისთავად ესე იგი ეს თემა რა და როგორ აღმოჩნდა ესე მე მიმართე ასევე ყველა საქართველოში არსებულ ყველა სტრუქტურას არაერთგზის, მრავალგზის, ხუთი წლის მანძილზე ამისი დავადასტურებული დოკუმენტები მაქვს ყველაფერი. ესე იგი, თუ მათ რასაც ვგზავნიდი, ეს იყო ელექტრონული, თუ რასაც ვაბარებდი,
ყველაფერი არის შემხელ, ასევე. ისი არ აქცევას და არ არის დენენ. იმიტომ რომ საქმეში, საქმე 10 მილიარდ საჭირო, საქმისთვის 20-ს გამოძიება დაიწყება თუ გასამართება დაიწყება თუ რაც არ დაახდეს, დაზარალებული ვარ მე და დაზარალებული ყველა დოკუმენტი უნდა გაგაცი, რაღაც იმისათვის, რომ მან წარმოდგინოს სულიად საქართველოს მოქალაქეებს და ასევე უცხოებს, რომელიც დაინტერესდება არამხოლოდ ზეადგამხმობიას კვლევებით, არამედ სოფლის გამხმობიას დევანდელი მდგომარეობით, რომ მე მქონდეს დამზადებული ყველაფერი და მათ გადავცე ის მასალები, რომელი მასალები ჩემს ხელთარი და რომელი მასალებიც აი იქ ეს არის ეგრეთ წოდებული პარლამენტი, თუ ეს არის ეგრეთ წოდებული მთავრობა, ეს არის ეხლა მთავრობის წევრები და სამინისტროები, აგამოტოები, არცერთი სამინისტრო, არცერთი კომიტეტი აგამოტოები, ასევე ეგრეთ წოდებული პარლამენტში შემოვალი, ასევე ნუ რასაკვირველია ეს ტერიტორიის ორგანიზაცია, ისე ის ორგანიზაციები, რომლებსაც ევალებათ და ისინი შეიქმნეს სწორედ იმისათვის, რომ ადამიანის უფლებები დაეცვა და მათი სიცოცხლე გადაარჩინონ და ყველას დახმარება აღმოჩინონ, აი ამ შემთხვევაში კი სუსხარ ახორციელდებოდა. შეჩენის მიერ შეტანილი ყველა განცხადებები აბსოლუტურად უყურადებოდ იქნა დატოვებული, არავინ პასუხის ღირსადაც არ ჩართულა ხუთი წლის მანძილზე. წარმოიდგინეთ, რომ ერთი ორგანიზაციიდანაც კი არ მიმედია მე პასუხი, ერთ სიტყვიანით კი, რომ ან თქვენ გეშლებათ, ან მოგძალით, მიდინეთ, არავითარი მიღება ზე მე არ ყოფილა, ჩემთვის მიღების მე შვიდი წლის მიმართე ღარი გაშვოს მიღებასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ მეტიმოდ ღარი გაშვოს შეიძლება თქვენ მიიღოთ ეს გარეცი. მე პირადად არავითარ შემთხვევაში არ ისურვებ შეფთან შეხება. რატომ ჩემზე მეტია, ღარიბაშმა ჩემზე მეტი გაიყო საქართველოსთვის და გამზადებულ სუფრასო მიუსმენ. ეს არის საქართველოში თავობა, ამას ქვია, არა შემოგარგებო. თავობა უნდა იხსოდეს სახელმწიფოსთვის, თავობა უნდა იხსოდეს მოქალაქეებისთვის, თავობა რასაც უნდა აკეთებს, მე ძალიან კარგად ვიცი და ჩამონათვალე ხა არ შეჩერდები. რადგან მათ ეს ყველაფერი არ იციან, ერთადერთი ის იციან, როგორ უნდა დაისაკუთროთ საქართველოს ქონება. ეს იქნება ტყე, ეს იქნება მდინარე, ეს იქნება ტერიტორია, ეს იქნება მოქალაქეთა უფლებების შეზღუდვა და მათი პატიმრობაში აპარატერა, ფიზიკური ლიკვიდაცია. მდინარე და ტბავა შენი სახელობის იქნება, შენი საკუთრება იქნება და ზღვასაცო დაისაკუთრებ. აგრეთვე მისი სიტუაცია აღდგენი და დაცული არის და ისი არ არსებობს. იცით რა, აქვე ლაპარაკის ერთია. ეს არ არის მონარქია, არც მონარქია არ ამახებს, არ ასეთებს. და საქართველო არის ისე, რაც წარმოადგენს რა პრივილეგიებით უნდა წარმოჩინდეს მსოფლიოს წინაშე, მათი სასამართლო პროცესები მეუცი რომ ხდება და ჩატარდება, ისე როგორც აი ღარები ჰალიმაშვილმა როგორ გამოარბენია, გამოარბენია ამერიკის შეერთებული შტატები და თავისი ვაჟიშვილი შეშინებული სანქციირებული იყო. აი ასე გამოიქცევია სულთანა და მე შეიძლება ერთადერთი როგორც ეხლა არის შეკრებილი და ელოდებიან რას, ელოდებიან მათთან ხალხი მივა და არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ და მათ სხვას უწევენ. ამავა თქვენ მცდელობა ისევე როგორც ოცნებისა, ისევე როგორც ეგრეთ წოდებული ნაციონალებისა, ნაციონალებით ასეთი სახელმწიფო დამნაშავეები არიან, ვინაიდან ისინი ხარს უჭერდნენ და ახლოს უწყობდნენ მიხელ სააკაშვილს, რომ იგი მას გაესვისებინა საქართველოს ტერიტორიები, გაესვისებინა საქართველოს სტრატეგიული ობიექტები. არც ამა დააწესა რაც ოცნება, არ დაეწყო ეხლა უჯერ, იმით რომ მთელი ფაქტობრივად ზღვა, ტყეები, ჰექტრები, ასევე ოქროს საბადოები, ნუ აღარ ჩავლენ შეუგები ამ შავანათავს, ვისაც ვსურთ, მე მოგიწვევთ ნებისმიერ ადგილზე შეხვდები და ყველაფერს დავისაბუთებ და წარმოვიდგენ დოკუმენტურ მასალებს იმასთან დაკავშირებით, ვინ რას ფლობს, ვინ რა ფაქტორიად მიიტაცა საქართველოს საკუთრებაში არსებული არავის არ აქვს, გადაშალეთ ხალხო კონსტიტუცია, ჩვენ არ დაგეჩნია, არავის არ აქვს უფლება
სახელმწიფო ფონების მიტაცებისა, მიჩისებისა, საკუთრებაში მისი დარეგისტრირებისა. ეს არის სახელმწიფო ფონება, რომელიც ეკუთვნის ხალხს. ახლა გადავიდეთ ცოტე განსაკუთრებულია ტერორისტული აქტი, რომელიც ფუნქციონა. ცოტე განსაკუთრებულია ზუსტად აი ამ დარბაზში, ჩამეტვირთვის განმავლობაში, შიმშილობდა იმის გამო, რომ მამამისის ზვიად კონსტანტინოსზე განსაკუთრებულიას კვლევების საგავი ყოფილ იყო გამოძიებული. სათანადოდ, როგორც წესი და კანონი მოითხოვს და შემდგომ ამისა დასახელებული ყოფილიყვნენ ის პიროვნებები, რომელთაც ეს ყველაფერი ჩაიდინეს დანაშაული ერისა და სახელმწიფო წინაშე, ვინაიდან დანაშაული ჩადენილია იმ ამორჩევების წინაშე, რომელთაც ხალხმა მისცეს საქართველოში რეფერენდუმის ჩატარებას, რომელთაც მამისცეს ზვიად განსაკუთრებულ საპრეზიდენტო არჩევნებში, რომელთაც მისცეს 1990 წლის 28 ოქტომბერს ასევე მრავალპარტიულ არჩევნებში საქართველოს ეროვნული ხელისუფლების პოსტზე, ასევე აქ არის სამგზის ჩატარებული საქართველოს არჩევნები, სადაც საქართველოს მოსახლეობა ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ იგი ესწრაფოდა თავისუფლებას, დამოუკიდებლობას და ამაში დანაშაულობის ნიშნებს თუ იმეხება და მაშინ დღეს რატომ სჭირდება ამათ მიპასუხო, რომ საქართველო 33 წელია თავისუფალია და დამოუკიდებელია. თქვენთვის დამოუკიდებელი ყოველთვის იქნება, მაგრამ არასახელებ პიროვნებას ზვიად განსაკუთრებულ როლს უცხადებს და არასახელებ პიროვნებას, რომ ვისი დამსახურება მოხდა ეს. თქვენ ჩაიგდეთ ხელში საქართველო, დამოუკიდებელი საქართველო და ამის შემდეგ ეს იგი მიერთანები, როგორც სულთ ისე, რომ ჩვენს ხელთაა ყველაფერი, არავის აბა გააბედოს ვინამ და ხლა ამოიგოს. ერთადერთი ცოტე გამჩაგოტია დააყენა სამეფო იმის შესახებ, რომ მამამისის სახლის გამოძიება განსაკუთრებულიყო და რითაც გაგრძელდა და რითაც დაიწყო და რითაც გრძელდება, ამაზე რომ გამოგონაცემენ. ერთადერთი რამინა აღნიშნო ასევე, რომ ზვიად განსაკუთრებულიას ცოტე განსაკუთრებულიას ტერაქტი, როდესაც განხორციელდა 2019 წლის 19 დეკემბერს, მანამდე ცოტე განსაკუთრებულიას ნოემბრის თვეში გამოგზავნეს, ოთხსის გამოგზავნეს მოსკოვიდან ოღონდ ქართული ეროვნების წარმომადგენელი, რომელმაც როდესაც სატელეფონო ბრძანი დააკავშირა ცოტე განსაკუთრებულიას და თვითონ თუ შეიძლება რომ შევხვდეთ ერთმანეთს. ცოტი განსაკუთრებულია შეხვდეთ ჩვეულებრივად, როგორც წესი და იმოიყოს, მაგრამ აი ეს მოხდა შემდგომ უკვე ძალიან გენძური მეთოდები, ძალიან გენძური და საერთოდ ყველა დაუშვებელი მეთოდები, რადგან იმ მამაკაცმა განუცხადა, რომ თუ შენ არ შეხვდე მამაშენის სახლის გამოძიებასთან დაკავშირებულ ფშილს და გაცხადებებს და ასევე ბრძოლას, რომ გამოძიებული იქნას ეს მამაშენის ფშილის სახლი, იცოდე, რომ შენ ფიზიკურად უპირატესობული იქნები. დიდი მადლობა რუსეთის საქართველოს ერთობლივი შეთანხმების შედეგად მიღებულ გადაწყვეტილებას, მადლობას ჩარევში გასაგებია მადლობას უკვისაც, რომ დღესამოთო თითოს რუსეთთან არახახდა, ამდოს რუსეთთან ერთად ახორციელებ ზვიად განსაკუთრებულ ტერორის წინააღმდეგ ტერორისტულას და ასევე რუსეთთან ერთად განახორციელებ ცოტე განსაკუთრებულ წინააღმდეგ ტერორისტული აქტი. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ის ხელისუფლება, რომელიც ეგრეთონებული ოცნების აღიბარა, მასში ჩართულები არიან ასევე ეს მიხელ სააკაშვილის ეგრეთონებული პარტია, ვინა ნაციონალების საამაყო პარტია, ვინაიდან ნაციონალების დაინტერესებული იყვნენ იმით, რომ არაერთ შემთხვევაში არ გამჟღავნებულიყო ზვიად განსაკუთრებულიას წვლილობის ამბავი და აქ მონაწილეობა მიიღო ერთ-ერთმა ჩემი გარე ოჯახის მიწვია, იმიტომ რომ ის არის ჩემი შვილი, არ ცნობილი რაც არასდროს არ იქნება, ის არის ლოლოას შვილი, რომელმაც სააგარ ჯერ გახდა, რომელიც გახდა, ეს არის ოპო განსაკუთრებულია, რომელიც გახდა ჯერ სააკაშვილის პარტიაში ნაციონალი იყო და მან სააკაშვილთან ერთად მოელაპარაკა, რომ თითქოს გამოიძიებდნენ და მას მისცემენ ზვიად განსაკუთრებულიას ყოველთვის.
გამოდი სტატუს კომისია შეოქმნა, მაგრამ ამავე მან საკმაოდ დიდი თანხა მიიღო ამასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობისა და კვლავ განაცხადა, მე ბოლომდე ვერაფერს ვესაკუთრე, თქვით რომ გავაგრძელოთ ეს ვადა ზიარ გამოსახულების გამოძიების საკმის გამოცდელობის საკმის გამოძიების ვადა და მას გავახანძილეს ეს და მეორე ვადი კვლავ ვითომ მიუღდა ზიარ გამოსახულების ყველობას, მაგრამ არ მან აი მიიღო არ ჩაოლებდა დიდი რაოდენობით ფინანსური შემოსავალი და ეს თავი იყო სწორედ მისი და ამ დროს მას არაფერი არ გამოუძიებია გარდა იმისა რომ მან გადამალა სააკაშოთან ერთად პროკურატურაში გადამალა და ერთ-ერთ თავზეა შეხოდებული ზვიადამსახურდეს ყველების საქმე სადაც არც ერთი პიროვნება არ არის დასახელებული ამ საქმესთან დაკავშირებული. ასე რომ, ხოლმე განსაკუთრებულია მისაღებია და ზვიად განსაკუთრებულია კვლევებით იგი გახდა მისაღები როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე გახდა მისაღები კი არა აღმატებულ ხალხში აიყვანეს და ასევე ოცნება მიდი დააჯილდოვა იმით რომ ჯერ გერმანიაში გაგზავნადესთანად ერთად კურირებს და დირექტორი გახლა ეროვნული საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გახლა და წარმოგიდგენიათ ეხლა მისთვის ჩვეული ასე ვთქვათ ხელმოლოდობით რასაც იგი ჩადის იმ ბიბლიოთეკაში ამასთავად გადასწორებენ იმ ბიბლიოთეკის ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომლები რომელთანაც ძალიან დაპირისპირებული გახლა. ეს ის საქმეა, რომელიც მოითხოვს, რომ ეს კაცი ხილებული იყოს იმის გამო, რომ უკაცავად ხილებული იყოს იმის გამო, რომ იგი ჩართული იყო ასევე და ძალიან პირდაპირ ინფორმირებული იყო, რომ ცოტა სინაადე უნდა ჩატარებული იყო ტერორისტული აქტი. მასთან ერთად ჩართული იყო ასევე უშიშოების რუსეთის წარმომადგენელი უშიშოების თანამშრომელი ანა ჯაბაული, რომლის ოჯახი ქრიანად წარმოადგენს უშიშოების სამსახურის თანამშრომლებისგან შედგება. მამამისი გახდა ასევე უშიშოების თანამშრომელი, შევარდნაძესთან უკიდურზე დაახლოებული პირი, ასევე მისი ძმა გიორგი ჯაბაული ასევე გახდა უშიშოების პოლკოვნიკი, რომელიც წლების მანძილზე 1992 წლიდან 1996 წლის ჩათვლით იგი ხელმძღვანელობდა დარბევებს, გზაცებს, კვლევებს საბურთალოს რაიონში. ერთ-ერთი იყო კურატორი, ხელმძღვანელი იყო უშიშოების ორგანიზაციისა, რომელიც საბურთალოს რაიონს ეკუთვნოდა. აი ამის შემდეგ რა ჩვენ გადავდივართ იმ საკითხზე, რომ ცოტე გამსახურდია გაფრთხილების შემდეგ, როგორ მოხდა მასზე თავდასხმა და ვინ იყო ხელისუფლებაში, ეხლა თუ გასულებიანი ხელისუფლები და ისინი მას არ მიშლავდათ, ისინი არ მონაწილეობდნენ ამაში, ამავე მათი მცდელობა უკაცრავ გეზის წამით შეიძლება რომ მადლობა მოდიში. თუ გაიყვანეს დროები და მე გულისხმობდი მინისტრებს, ეგრესორებულ მინისტრებს და ან გადაიყვანეს სხვა თანამდებობაზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი არ მონაწილეობენ. მე არ მიმართავს მათთვის ყველას მიმართავდი, მაგრამ საერთოდ არავინ არ იკადრა ჩემთან შეხვედრა და ჩემს მიერ შეგზავნილი აი ეს დოკუმენტები, რომელიც ხედა მე შევიდა გახლიდან, შევიდა მეხუთე წლის თავზე, კვლავ შემას ისე მიმავე ორგანიზაციებში მიმართა მიმავე ორგანიზაციებს, რომ უნდა განიხილონ ეს ხუთწლიანი
ასე ვთქვათ, ჩაწოლილი, შეგნებულად ჩაწოლილი და ხელშეუხებელი საქმე იმასთან დაკავშირებით, რომ ცოტა გამსახურდია და მიმართებაში ფატალური შედეგი დადგეს. ამ შემთხვევაში მე ამას მე არავის არ შევარჩე, არავის არაფერს არ დავუწყო. ამავა თქვენი მცდელობა იცა სადაც არ უნდა გადააგილო და გადაიყალო, მე ხა პირდაპირ გვარები დავიწყო ეგრეთ წოდებული მინისტრების დასახელება და ეგრეთ წოდებული კომიტეტების ხელმძღვანელების დასახელება. თქვენ არავისი არ შეგეშალოთ. ეგრეთ წოდებული პარლამენტარები რომ გავდეთ და არ შეგეშალოთ. მე ყველას მომხდარ. ეხა საჯულაზე, რომელიც დღეს არ იყო ადამიანის უფლება და დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი და დღეს უკვე წარმოადგენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ სხვა ჯანმრთელობის მინისტრობასთან ერთად, რამდენჯერ ბატონო საჯულაზე, მიხეილ საჯულაზე, მე რამდენჯერ გადმოგიცანე თქვენ ელექტრონული ვერსიაც და ასევე განცხადებისაკენ მომვარდეთო, მიიღოთ მონაწილეობა, რათა ცოტე განსაკუთრებით მოვალეობით დაინტერესებული ყავით, როგორც ადამიანის უფლებათა და კომიტეტის ხელმძღვანელი. დაინტერესდით, პასუხი გამომიზამეთ, ერთი სიტყვა მაინც შემომწირე არამხელი მსგავსი. ასევე უნდა დავასახელო, მე ბევრი ძალიან ბევრი აკეთა. ტიტანზე, რომელიც ერთდებული ჯანმრთელობის მინისტრობა ხდა, როცა ცოტე განსაკუთრებია გამოიტაცეს გერმანიიდან, ერთი მიპასუხოს ტიტანზე, რომელიც გახდა ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი, დამატაცებულ ცოტე განსაკუთრებიას, როცა უკვე მთელი, ესე იგი, აღმასრულებელი ხელისუფლება ჩართულია სამაში, ტიტანზე აფედებს კოპო განსაკუთრებიას და ანა ჯაბაურს, აფედებს სამსახურო, სამედიცინო სამსახურის მანქანებს, ავტომობილებს და იმით გადაგავს ცოტე განსაკუთრებიას კლინიკაში, არაჩემო კარგიო ცოტე განსაკუთრებია გადაგავ, ვინმე ანა ჯაბაურს სახლში რამდენად ცოტე განსაკუთრებია სიტუაციასაც მას შეიძლება მაკროფილება კლინიკაში გადაგავ. მას სადაც ჩადებული და დანაშაული მიზანი მიმართულა, რათა იყო საჩატარებულიო. ოჯახში მიმატარებს უკაცო რა ის რა კურნალობას, როდესაც ასეთ ძირულ მდგომარეობაში არის შეჭილია, თქვენ რო წაიკითხოთ ცოტე განსაკუთრებას ფორმა ნომერი 100 და ავადმყოფობის ისტორია, არ ვიცი მე, ცელი დაიკრები, გააჩნია ახლა ადამიანების იმ ჯგუფს, რომელიც მაკაცები დაიკრება. მაგრამ შეიძლება ზომა სიყვარული და სიყვარული განიცადოს. მე ასევე მინდა დავასახელო პიროვნება, რომელიც ღარიბაშვილსაც მიმართე კითხავი, ასევე მე გომელაოსაც მიმართე, ვახტანგ გომელაოსაც მიმართე და მე შიშილობას გამოვაცხადე, რის მშრალკით გავხდი შემდეგ უკვე შიშილობის შედეგად მოხდა ის, რომ მე გონება დავკარგე, დავარდი ქუჩაში, ეს გახდა პეკინის ქუჩაზე, საიდანაც მე, სადაც მე დახმარება მომიჩინა რიგით მოქალაქეებმა, მე გადავყარილი ვიყავი ვინაზე, ვინაიდან ხალხი, რომელიც შემდგომთვის ისეთი სამდომი არ არიან არცერთ კლინიკაში და არცერთ დაწესებულებაში. და კარგად დავყარე, დავახტობით ერთი 8 წლის განმავლობაში კურნალობდი, მაგრამ ეს კურნალობა აბსოლუტურად უშედეგო აღმოჩნდა, იმიტომ რომ კურნალი ექიმი ჩემამდე არ მოდიოდა, არ უშევდა. მე ასევე უნდა აღვნიშნო, 3 წლის განმავლობაში მე ჩამოთვლილი ჰქონდა ეს იგი სამედიცინო დაწერის დოკუმენტი და სამედიცინო არ ჰქონდა. მე შეურებული ამბავია, ამბადა მეცაც უნდა მოელოდი. არა, მე აქ უნდა აღვნიშნო ასე ის, რომ ცოტე განსაკუთრებულია 2019 წლის 19 დეკემბერს, როდესაც მოუწეს ტერაქტი, აქ გავრცელდა ფაში პრემიერ-მინისტრი ვინ იყო? მაშინ პრემიერ-მინისტრი გახდა გიორგი გახარია. ახლა გიორგი გახარიაზე შეჩერდები რამოდენიმე წუთი, იმიტომ რომ გიორგი გახარიაზე ეკუთვნის ის, რაც დაიმსახურა. კერძოდ, გიორგი გახარია მოგვარდა მანანა არჩევზე გამსახურდია. თქვენთან, როდესაც 2020 წლის იანვარში შემოვიდა 4000 მოქალაქის მიერ სასწრაფოდ შედგენილი, ხელმოწერილი, პირადობის დაბადასტურებელი დოკუმენტაციის მითითებით და ასევე სატელეფონო, ასე
მიგიტებულიყო მათი ტელეფონების სატელეფონო კავშირზე გაგვიდოდი ისინი შეგვასაგეთო და მაგრამ საკავიდა ბატონო გიორგი ჭალეთში ბატონო გიორგი საკავიდა ის 4000 ამორჩეული თქვენ ახლა ამორჩეულს ეს ვერეკისები და მასი მეტყობა 4000 ხომარი მასუხე 5 წლის მანძილზე და ამას დაყრე ფაერში საკლას და ცოტე გავსაკუთრებას ტერაქტი და გადაინტერესები თვითონ თქვენ თვითონ მოაწყო ხო ტერაქტი დაკარგა ჩვენ მოწყობილი ტერაქტი როდესაც გამძლებოდი პრემიერი ეგრეთებული პრემიერ-მინისტრი დაჩვენ წვეები თვალები დაჩალეთ სხვადასხვა მიწებია თვალი თვალები შეგავდეს და ამასთანავე ასობით მოქალაქეო დააშალე ის ხომ არ დაგვიწებია ამაზე ახლა საფეთქვე სინაადე არაცნობა ماشي სადაც თქვენ ვისი დავალება შეასრულეთ ვის გამოდიოდა ეს ვინ შეგიწედა და ეს რომ ჩაგეკარებინა და ესეთი მამლებული ოპერაცია რომ ხალხი აი ასე დაგეივალებინა და გადაიობედულებინა თქვენი საქმე დღესაც გასულში უნდა იყოს აი ამ პროკურატურაში ეს პროკურატურა უნდა განიხილავდეს არა მარა დაარჩაზე ბანკობა მე შევახსენებ საზოგადოებას შენ მოხალხე გაიცეთ ეს ყველაფერი და ის 4000 მოქალაქე, რომელიც პირდაპირ მიმართავდა გახარიას, იმის გამო, რომ მას უნდა ყურადღება ცოტა გამსახურდეს სინამდვილეს ჩატარებული თერაპია, რომელიც ეგეც იყო ჩართული, მან უშუალოდ იცოდა რა უნდა მოხდეს, ცოტა სიგარ, რა უნდა განხორციელებულიყო. როგორც სადიპარებით ახლა, არ შემეცით ხელისუფლებაში და გაგიწმათ ხუნები, გაგიწმათ ის დიდი შეფესეები, რომელიც გურამახთან ისუზე ვალიკოზე და გაფორმებული ნაწილი თქვენ ლეჟავა დედაზე გაფორმებული ნაწილი მეუღლეზე როგორ გაფორმებული ნაწილი მამაზე როგორ გაფორმებული აბა ეს თოვლები არ გამოდივა თქვენ ჩაჭრები და თქვენ დასაპატიმრებელი ხართ თქვენ დასაპატიმრებელი ხართ თქო რაც თქვენი არჩევებია რა არჩევებია გაგაცხადოთ თუნდაც ვაგი ماشي მეარო ხო გადაცებულია ხოლები გაყარცი საქმე საწაილო მამაკაცი კარიერაში მაშული რომელია შეეხო ვისაშიეხო ლილუაშვილო სადახა თქვენ ამ მიმასუნებელი ლილუაშვილო თქვენ რა შეგიძლიათ რა ბიჭები მოგბათეთ შუა საფუძში პაპარაგებას იწეში თქვენთან აქციას ვაკარები იქაც ერთად შეგაშეგდა რა თქვენ ჩემზე მეტი გაგაკეთებული საქართველოში ოდეს რამე გავგიკრიათო საქართველოს სამე სასიგეთო ვაგებია არაფერი ბატონო თქვენ ზიხა თქვენ სტატი იმიტომ რომ ასრულებთ ერთი კაცის დავალებას ასე რომ მე მითხრა ახლა ყველა შემოთავი გავაკეთო ეგრეთ წოდებული მინისტრები სამე თეატრულიანი რომ მოხსნა საქმის ბატონებს ჩემო ესე იგი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი რომ მოხსნი სახელმწიფო ქონებას ხალხის ქონებას და შემდეგ იმას მოიყვას და აი ჩვენ ერთი კაცი რომელიც დანებინაცეს გამოწიოდა სულთიას კიდე რამდენ დანაშაულია ჩადენილი უდით მომოქალი რომელიც ამბობდა რომ დიპლომი რა ვიყო საფორგეჩი ხო როგორც მე ავიდე დიპლომი თქვენთან აი ოცნებაში ისეთ ფორმა რომელი ერთი დავასახელებდი მიპასუხეთ და გეტყვით არა აკვე არმე არ გამოვდარ იმას ვაკე დურწულაზე ჯვარში მურწულაზე თქვენ რა გაკეთებთ ცოტა გასაგებია მიპასუხეთ ერთი საერთოდ დაპოტის ის დადებოდი საფხედო სამება გამული ხონდა და თავდაცვის მინისტრად დაგეშა ჯვარში მურწულაზე არავითარიც გავს სამაგიეროდ თქვენ მაშინა და თქვენ რამდენი რა შეიძლება ხელში საქართველოს ხონების არაცერი გაკეთებული შეიძლება და განაკავშირე თვითონ თქვენ ჯა თქვენი გაცხადების საფუძველზე გაკეთდით იმის გამო რომ შემდგომ და გაგახსოვთ ნატოში წარმოადგენა ნატოში აბა კიდევ საკითხია ა თქვენ ევროპა მოარიგეთ ხო ხედავთ არა ამერიკა მოარიგეთ ევროპა მოარიგეთ მეტი რა ვაკეთებ მეტი რა ვაკეთებ ხუდები ხარ აჭარები ხარ ბადები ხარ კულერები ხარ და ნუ ევროპას და ნატოში მე ვერ გამიგიათ ვერ გამიგიათ ასე აზარაშვილი უნდა დავასახელოთ ვიდრე რომ ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი იყო და როგორ წარადგინა ისიც იმ ბარიბაშვილმა რომ ესო გახლავთო არაჩვეულებრივი პიროვნება მიუხედავად იმისა რომ იგი არის დელტაგან წამოყალიბებული მაგრამ მასო არ აქვს სამედიცინო გარანტია მაგრამ მის ნახესავსაც სამედიცინო გარანტია
მდგომარეობაში ყოფი ვიღაცა მის ხელში არის აი კურალების ხელში აი დაბი და ვითომ ხა არის როდო რომელიმე სამყაროა ხა არა არის არ გამოდის ყველა დაგასახელ ზაბაცა აი ესე სიხა იმას შეგვარდით რა იმას თქვენ ინტერესს შეგვარდით აბა შეიძლება ჩვენ დავალოთ ხა არა ვინ დამისხეთ ხა არა ვინ დავალოთ იუსტიციის მინისტრის მემართავე, იუსტიციის მინისტრი მიწიყო. იმანა განიხილა, განიხილა სოფლის გამსახურდია ტერაქტის საკითხი, განიხილა, ა? მიპასუხეთ. იუსტიციის მინისტრო, გადაიწყებით რა, თქვენ ადგილ მონაცემობა თუ გააკეთეთ და გადახვედით მერე იმან კულტურის სამინისტროში, სადაც ახლა დევნამოთი მუქარის ქვეშ იმყოფება. რა გქონია თქვენ რა ვინც დაამისტი? არა, არასოდეს სადავსა დაამისტი. ჩვენი სტოქეში ისეთ საშიშროების სახელით ხო გამორიცხულია რა თქვენი აი ხსენებაც კი იმის ესეა მომის კი არა ოღონდ რაღაც ინტერესი გაუჩინა იმისა რომ იცი რა აი ეს ადამიანი მე რაღაცეში გამეხმარა არა თქვენ არავის არ ეხმარება თქვენ საკუთარი ოჯახების და საკუთარი პიროვნული ინტერესები და გამომდინარე არაფერი არ გაინტერესებს თქვენ საქართველოს მტრები ხარ მოციცხლები ხარ დამკავშირე მოიწოდეთ ჩვენი ოჯახი, ამიტომ მეკითხე, ცოტი გამსახურდია, ზიარ გამსახურდია, ზიარი გამსახურდია კიდე რა მდგომარეობაშია. გაგიგია თავხმო, რომ ხუთი წელია შილს დედასთან ურთიერთობა აუკრძალეს. სასამართლოებზეც ვისაუბრებ, ყველაფერზე ვისაუბრებ, მოსამართლეებზეც ვისაუბრებ, მაგრამ პირველ რიგში მე მინდა ვისაუბრო იმის თემაზე, რომელიც წარმოიშვა, რომელიც თქვენ თვითონ გამოიგონეთ, იგონებით და ვერ გამოიგონეთ. აი დღემდე იგონეთ და ვერ გამოიგონეთ. აი ასეთები ხარ, ასეთი ბედურები ხარ, იმიტომ რომ დანაშაულს როცა ხარ, დანაშაულს ვერაფერ შეიძლება. პირველად როცა სოციალური თერაპია წეს, ეს გახლავთ ის რომ ცოტე გამსახურდია მეზობელთან მომობიდა, შელაპარაკება, ვინაიდან მან წარადგინა, მან საჭიროა მოუტანა დაძმარებული და ამის გამო მოხდა ტერაქტი სოფლის წინააღმდეგ. კარგი ეს ერთი. მეორე, სოფლის გამსა ოჯახური სიამოვნება ჰქონდა, ოჯახში სიამოვნება ჰქონდა და აი ამის შედეგი არის ეს ტერაქტი. შემდგომ სოფლის გამსა ხურდია და დედას ურთიერთობა არ იყო ჯანსაღი და ამის გამო მოხდა. და ეხლა ბოლო რაც გაიჟრება თქვენმა ჯაშუშმა რუსეთიდან გამოგზავნება და საქართველოს მოქალაქეებმა ასევე რუსეთის ჯაშუშმა ჯაბაურმა განაცხადა რომ მან ნარჩევს როგორ დაუშვებ იქო ოცე მან ნარჩევს მოკლა უნდა ცოტე გამსახურდიასი ეხლა ლოგიკურად მიუდგეთ აი ამას და მიპასუხეთ თუ შეიძლება თუ მანანაც და ცოტე ცუდი ურთიერთობა ჰქონდა თუ ჩვენზე ოჯახში ესეთი რაღაცები ხდებოდა თუ ის რაღაც ვინა იყო თუ ძმანი იყო. კი მაგრამ ტერაქტი რუსეთში იყო, რომელიც სახელმწიფოს რუსეთისა და საქართველოს ტერორისტული ბანდების მიერ იქნა ჩადებული. მიპასუხეთ ხო ამაზე? ხო ეს ხო არ არის არა ძალიან მარტივია ეს ხო ეს ამაზე პასუხი რა ზეა. ლოგიკურად შეიძლება რომ დავისაუბროთ თქვენ რომ თუ ოჯახში რაღაც ხდება ანუ სულ მოხდა თუ მე ან დედა და ან შვილი ა თქვენ ვიკრებთ შენი ოჯახის საქმე თქვენ ოჯახებს მიხედვით ახლა არ ამალაპარაკოთ. არ ამალაპარაკოთ. თქვენი ოჯახების მორალზე, ამორალურ საქმეებზე, თქვენი ოჯახის კაჭობა ბანდიტიზმზე, თქვენი ოჯახის ზაცვა ბლეტაზე, თქვენი ოჯახის ტერორისტულ აქტებზე, თქვენი ოჯახების ცივის წარმოებებზე, რომელიც შემდეგ უკვე გამორონმა გამოიწვია საქართველოს მრავალი მოქალაქის დაწესება, დაპატიმრება, თქვენ რამე ხომ აღეშფოთ შემთხვევით? ვის თანაცად ეთობა არის ის? მე გამოვიარე მთელი ჩემი ცხოვრება დისიდენტობიდან დაწყებული, დღევანდელი დამთავრებული მოყვები იმას, რაც გამოსწრება და რაც განათება მივიღე. მე რა ვარ ექიმი გახარ, მე სპეციალისტი გადაწყვეტილი, ასევე ძალიან ლოგიკურად შემიძლია მიმშელოდა, ასევე ანალიტიკოსი ძალიან შესანიშნავი გახლავართ, ასე რომ თქვენ ვერაფრით ვერ
განვითარების პირობა. ადამიანი, რომელიც არცებს მასობ თითქოს, ოჯახში უსიამოვნება ქონდა და ამიტომ კლავ ცოტეს, მაშინ მარნა უნდა აღიყვანოთ იმაში ამჯერ სადაც დედოფლად უნდა დაისო, ხო? რომელზეც არც ვიოცნებია. ერთა იდიოტმა მაღალია, მაგრამ ნამდვილად შესაძლებელია. სოციალური სიცოცხლე ამადანოს საწყობებია. ეს ის ხალი არ არის, რომ დედოფლობა, დედოფლობასო იბრალებაო. დედოფლები ცხადა, მეფეები ცხადა, ყველაფერი ცხადა, მონარქები ცხადა. მიიტაცე თქვენი საქართველო და მეფე რაღამ დადანათა თქვენ. მე არ ვიცი რა გასახელი მოგიწერო ვერ გავიგე ახლა. ამოიწურა ლექსიკონში ყველაფერი ისი რაცი თქვენი შესაძლებელია, მაგრამ ერთ-ერთია თქვენი შესაძლებელი. თქვენ გასაშენის კავშირი არ მოსწერი, თქვენ ხართ სახელმწიფო დაფაშავე. და აი ეს არის თქვენი განაჩენი, მეტი არაფერი თქვენ. თქვენ ბარემკი ოცნებობთ იმაზე, მაგრამ ოცნებებში ჩაიკარგებით, წუნა დაერქვით ოცნება, იმიტომ რომ გიოცნებიათ რამეზე. აი გადახედეთ ახლა თქვენს ოცნებებს და ეს სიმართლე შტატზე ოცნებობთ, მაგრამ გამგივი და გარემოშულო შემდეგ სიმართლეა. პერსონალია კი არა დაიმანით და დედოფლის თავში დავარე შემიშვილი. შეგეში და აქ შემიშვილი ისეთი ჭკვიანი იყო და გენიოსი იყო. პენსილვანიის შტატში ჩაიყვანა შვილი და პენსილვანიის შტატის გუბერნატორმა დააფინანსა თვითონ მისი სწავლა განათლება. შენ მიყოლი დედოფლის თავში ყოველ დაბადებულმა მე არ შეცავ. ა? გამაგებინე ერთიმილა საქართველო. აქ რა, რა გონია თქვენ? კალაძე თუ არ დასახელი, რა კალაძე დამსახურებული მერია? კალაძე თავის ბრძანებებთან ერთად რა ჩაიდინა კოლხოსთან მიმართებაში, ამაზე მერე ვისაუბრებ. მე გავსაუბრებ ცოტე გამსახურებულზე. ცოტე გამსახურებულია, რით დაიმსახურა, რომ ხუთი წლის განმავლობაში, ყავდა ტყვეობაში, წამებაში და მისთვის აკრძალული მედიკამენტები, ჯანმრთელ მიერ აკრძალული მედიკამენტები ესაა ასევე ცოტი გამსახურდი იმყოფება სედატივების ქვეშ და ასევე ცოტი გამსახურდი იმყოფება ნარკოტიკების ქვეშ, ზემოქმედების ქვეშ. ფაქტობრივად მე სულ ვამოდი და დღესაც ვინოვე 24 საათი და 18 საათი აზიანებდი. ვითომ ქონდაობი, აბა ხარიბაშიო გაიზარდე შენები კაცი რომ მიიყვანე ვითომ ცოტნეს თავისი ეგრეთწოდებული სამი რეაბილიტოლოგი, სამი რეაბილიტოლოგი თვითონ ეს ბერძენიშვილი ზაზაევიჩი, ირაკლის ზაზაევიჩი, თვითონ მე ყველა კონსერვატორია, არავითარ კონსერვატორია იყო, მაშინ ფიქრობდა, რომ სად ეშვა საქართველოს ეროვნული დროშა. მე ხო ზუსტად ყველაფერი გადაავადინა დასადანაშირებით, ხო? და ამ კაცმა გააკეთა ასეთი განცხადება, ღარიბაშვილის მეგობარმა კაცმა. მე ცოტე გამსახურდიას რეაბილიტაციას ჩაუტარებო ჩემი გუნდითო და ცოტე გამსახურდა სულ სასში ფერზე დაგება. ასე დაგება შენ ფერზე, ასე დაგება შენი ოჯახი და ღარიბოშების ოჯახი, როგორც ცოტე გამსახურდია დაავიდე ფერზე. რე რა შეჩნდებოდა და ეს სიცუე, სიყალბე, ხალხს მოტყუება, ხალხს რა მოატყუებ, მართალია ცოტხალშია პრესა, ტელევიზია, სოციალში ტროლები, მოლები, მაგრამ ვერაფერს ვერ გახდით, ხო ხედავთ რა? ვერ ხედავთ ხალხი, ვერ ხედავთ ელემენტარულად. რა უნდა ცოტე გამსახურდიას, მეხუთე წერტე ეკუთვნება ცოტე გამსახურდია. მარო მაყაშვილი მუშიაძე ხალხს გეუბნებით საწყალი დევნილი და ახალგაზრდა დაღუპული საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის მებრძოლი მოკლები, რომლებიც ხელისთა და ხალხის პირით განათლებული. მარო მაყაშვილის არის გესვით ისინი, როგორც პატრულება იციან, ისეთი ადამიანის სახელს გაარკვევენ, რომ კიდა უნდა თუ აი მის მიმართ გარდაცვა დალას ვაუბრები. მარო მაყაშვილის სახელობის წეროვანის ეგრეთ წოდებულ სარეაბილიტაციო დისპანსერში. რა უნდა სარეაბილიტაციოში, როდესაც კურნალობა არ ჩამიტარებია, მაგრამ რატომ არ გადაწყვეტა ცოტე გაცხადებია მაყოფილებო კურნალობაში? განაარსი, იმიტომ რომ იქ ხდება ასეთი რამე. ელემენტარული რამაა, ვინც ექიმია და ვინც არ არის ექიმი, პროფესიონალი და არ შეიძლება პროფესიონალი. მე ამიტომ ეს არის ბუნებრივი რამა. როდესაც ავადმყოფი შედის საავადმყოფოში ან კლინიკაში, შეხვდება
მაშინ ხმაობდება, რომ შემოგანილია მიწრო ცოტე გაცხადოთ შეგანდება რა ფიზიკაში. იქ მორიგე მისი პირადი ექიმი სხვა არის, მაგრამ მორიგე ექიმი იყო ყოველ საღამოს იცვლება. შეგრომანისა დანიშნულებას აძლევს მორიგე ექიმი, პირადი ექიმი და მორიგე ექიმი ასრულებს ამას. და ღამე მორიგეობის პერიოდში, ხო, ღამის მორიგეობის პერიოდში. ეხლა დღეს ერთია მორიგე ექიმი, ხო, მეორეა, ზეგმესამეა. შეგი მეათე და მეხუთეა. ასე რომ ეს ხომ გავრცელდება და ხო, სულაც მთელ საქართველოს მასშტაბით. და სწორედ ამიტომ გამოამწვდია და ამიტომ აწვდით ცოტე გამსახურდიას. ამიტომ ხარ ტერორში ჩემი შვილი. თქვენ არ ამზადებო, თქვენ არ ადამიანებო, თქვენ ფაშისტებო. თქვენი ცოდები მიიღებ ძალიან მძიმე შედეგებს. გეუბნები, კატეგორიულად გაფრთხილდით. გადმოვედით ჩემი შვილი. ეხლა რომ ჩამოიმალეთ ასან აბაშიძის ვიღაც ხელის ბიჭი, მელაძე, ბაგრი მელაძე, და თვითონ ცოტეთ დაინტერესდა და ასან აბაშიძე, რომელმაც ვიარ გავსახურდიას, აჭარაში შესვლის უფლება აუკრძალა, ზვიადმა შემოვალო გადმოვა აჭარაში, მაგრამ არავითარ შემთხვევაშია. და ერთი და იყო იმ მაშინ მისი დაცვის წევრები ერთისგან გაგზავნა და ერთის დაცვის ხალხი ამზადებდა ასან აბაშიძის ხალხს. აი წარმოიდგინეთ ახლა, რომ ჩამოდის ხუთი წლის მერე გააფსება თურმე ვიღაცა მელაძეს, ცოტე გამსახურდია და ჩამოვიდა და მიაკითხა პირდაპირ წერვაში, რომელიც წარმოგიდა რა და თითქოს ეს ბადრი მელაძე არის ზვიად გამსახურდიას უერთგულესი თანამებრძოლი. გაგახსენდა ბადრი მელაძე, ხარშე? ეხლავე. ჯერ ასან აბაშიძესაც გავახსენებ იმა წინაც ყველაფერი. ჯერ ასან აბაშიძეს ლაპარაკს არ დავიწყებ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი წინ არის, იმიტომ რომ მასზე იწერება წინეს და კიდე ბლავარში ეხატება. ბადრი მელაძე რომ ჩამოვწადი თებროზში თუ გაიხსენებ იმპერიოდს 98 წელი ხო? ჩამოვაგე თებროზში. თქვენ რა განცხადებით მიმართეთ ზვიად გამსახურდიას? ხომ არ დაგავიწყდეთ გამახსენებ? ზვიად გამსახურდიას ბადრი მელაძე მიმართა ასე, რომ უკვე ჩაფიქრებული იყო ზვიად გამსახურდიას ფიზიკური ლიკვიდაცია და საქართველოს რომ არ დარჩენილიყო რომელიმე მშვიდობის გენერლის გარეშე სანამ შევარდაზე ჩამოიტანდნენ აკარა, ჩამოასვენებდნენ, მანამდე ვიღაცა კომანდაყოფილიყო ვიცე-პრეზიდენტი. შემოდის ეს ბატონ მელაძე შედის უთიბრა ზვიად და დეოდება, რომ ბატონო ზვიად კარგი იქნებოდა, რომ თქვენ ასან აბაშიძესთვის მიგენიჭებიათ ვიცე-პრეზიდენტის სტატუსი, რომ ისევ მას ეს ძალიან დიდ დახმარებას გაგიწევთ. რა დახმარებას გაუწევთ? არაფერს. ელემენტარულად ეს იყო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური და ტერორისტული გადაწყვეტილება, რომელიც ზვიად გამსახურდია ფიზიკურად ლიკვიდირებული იქნებოდა და მისი ვიცე-პრეზიდენტი გააძევებდა მერე ზვიად გამსახურდიას ჩანაფიქსი არა, რუსეთისად, იმიტომ რომ ეს არის ასან აბაშიძე არის რუსეთის გენერალი, რომელიც ჩარანელების ქართის პრობებია და მილიარდერია. და ასან აბაშიძეს ესეთი რომ წარედგინა ზვიადისთვის და ზვიადმა ასე იპასუხა, თუ გავსოთ თქვენ უმეცარო უწინებურო, თუ გააქსიდებთ თქვენ ზვიად გამსახურდიამ ასე განგიცადა, თუ ვიცე-პრეზიდენტის დანიშნა და წარდგინება ხდება წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც პრეზიდენტი წარადგენს ვიცე-პრეზიდენტად ნებისმიერ კანდიდატს. აი ეს კანონი არის თქვენ და ზვიად იოლდება, მაგრამ გასულოს რატოს ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა არის, მე პრეზიდენტის კანდიდატურა არც წარმოვიღებია, რომ ვიცე-პრეზიდენტი იყო მეკობა და ერთადერთი პრეზიდენტი საპრეზიდენტო რესპუბლიკა იქნება და ერთადერთი პრეზიდენტი, რომელიც ვერ იქნებოდა. ეხლა კარგით, ეს თემა ვითომ არ დაიწყება, ვითომ დაიწყება, არ დაიწყება. ეხლა ბადრი მელაძე მოდის ჩემთან და რა სწორება არ დაინტერესა, რომ იცით რა, ქალბატონი მარიამი დღეს იმ არკეთში დაწყობილი ვარ ძალიან და მი
მინდა შემოგთავაზოთ ერთი რამ, რომ თქვენ დაწერეთ გაცხადება მაგულის სახელზე თუ გოგიმიძის სახელზე. Ну то я вам сказала, надо было бы посмотреть душе. Магули говорит, что сказать, что гацадета гацеду, что тхен гинда гачараши часла. Магули говорит, что робот деда, робот стали, тхен не бастат. Если тхен видео, а да расслори. Магули говорит, что видео, тависи квари варили, да, по цуца, а буча тоит, да, да, ца, скакали его там, да, это магули, а? И посмотрите, а ты? Магу шека сенсору уходит, да, магули. ისა მაგის გიგაძის გადაგები წარმოგვიდგინო როცა გარდაიცვალა მაგულოვიძე რამდენი შეფასებოდა გაკონტროლი ისე მას მისახალზე ასოი აი ماشي შეგეძლო ხოლმე სოლადის სხვა რაღაცა თუ მე მაგულისთვის უნდა მეტყო თქვენ ხოვეთო და მაგული ხოიცითო გაკეთილი ადამიანია სოდა იგი დაუშვებს იმას რომ თქვენ მას მიგიღოთ და ჩაფიგეთო ესე იგი მე ზიადინა დამეთოვინა პროზაში ჩასულიყავით და მე რას მისალდასთან ნამაშის ემკვრელი ესო ნოტარიმაძე ხო კარგად გააგორა რა აი ბევრი გააგორა კარგად ისინი ამა ცოტე გასაგებია ბატონ რაცოო რასთან ნამაშის არ მომდები ჯერ რა რა იმას დაწერილს გაფრთხო ის არ იყო ხოლმე და ხა მე მათი შეგები ხო მოსახლავა და ზიად გასაგებია ის სამკაუზადებდნენ საზარ და ჩემი შვილები ისიც უნდა დაგეგმოთ, ეგ მაინტერესებს ბატონელაძე შეშვილები გაავზარა და სულ არ მაინტერესებს შე ოჯახური დრომარობა მაგრამ შე ნორმალური ხარ თუ არა შე ხო იცოდი აი ამას დერაიცები შეხა ჩამოხვიდოდი წერვალში თუ არ ჩამოხვიდოდი ჯერისები თუ შე ზიარ გამსაბუთია სულ არ თქვენში ჯარის კაცი იყავი მე რა თქმა უნდა მომინახულე აი გეკითხები ელემენტარში იყავ მე რა თქმა უნდა მომინახული და მე ვცდილობ რომ ცოტა რომელიმე რაღაც არ ვიცოდი თუ რა ვიცოდი თელოსოფიური გაი. მაგრამ რა მოხდეთ შეიძლება მიხვდი შემეი რუსეთის ჯაშუშ ჯაბეა ჯაბეო ბავთა და კიკო კოკო გამსახურდიას და შეიძლება რა მოხდეთ შეიძლება მოსახლეები პირი არ ხონდა შეიძლება რომ აი ეხა ხო გამშვიდე შე და ჯერ ბოლო არ ვიცოდი შე რუსეთი რასაც ახდება თან არ ვიცი ჩემ ჯაშუში გადაკარვიცი ეს აუცხოა ჩემთვის აბა არაგებ ჩემთვის უცხო მე ყველაფერი ვიცი ეხა იცოდეს ეს გაიგე ყველა ხალხი ჩემთა თუ რა ჩაგიდებია რაღაცა არამზადობა ჩემი ოჯახის წინაშე ჩემი ხმის ჩემი შვილების წინაშე იცოდეს მე ეს ყველაფერი ზეპირა ვიცი და დაშიფრულები კი არა მიდაბები არ გამოდიოდნენ მიდაბები არ გამოდიოდნენ შეჭრა ეხა ცოტე გასაგები როდები უკრა თქვენ აი ახლა მე შემოვედი მიმართე იუსტიციის საბჭოს მიმართე ასევე გაცხადებით მიმართე ასევე პროკურატურას გამეორებით მე რამდენი თქვენ მე ასე მე ახასე პროკურატურას ასევე მიმართე საჩივი მიმართე ასევე საჩივი იმას რა ქვია ეხლა პროკურატურას იუსტიციის საბჭოს შემდგომ ამის სასამართლოს მიმართე უზენაეს სასამართლოს რომელიც გადაგეცი რომ ქალბატონმა ქადაგზე ნინო ქადაგზემ გაიცნოს უშუალოდ და შემდგომ ამისა მიმართე ასევე კაცა ესეი დამდაშავს ბაიჭი მარტე ცხედას ცხედის რაიონის სასამართლოს თავმჯდომარეს რომელიც ისწრებს თურმე ხა განცხადებაშია და როცა დაბრუნდება ისევ იმასაა როგორც პირველ ეკატერინე ელიაზე მისი დავალება და ჩემთვის დაარეკანა არის ცნობილი მაპაპიეთ ეხა მე აქედან პასუხებს არ მივიღებ მე შეშეულია მასურებს არ მივიღებ მაგრამ მე ხო ვიცი ამას რაღაცას გავაკეთე ყველაფერი შე
Amerika, Aleksandria, Sadrsa, Cirova, Ramdi Cirova, Smogmarta, Dacia, Rocia, Turmece, da Tvenda, Mieti, Pasul, Sanunica, tu ca să o sper, Ramdi Cirova, Valme, Mașii Ceantorul, Dacia, Sanunica, Hristos, o, ne, asemenea, mă, doamne, doamne, pe ca Angelo, ca Dacia, Sanunica, Hristos, o și nici o ales, Juan Șeri, ca e ales, pentru, Sanun, Misi, o, da, Sanunica, Zvaș, Hatsi, Carga, Carga, am titele sportive, ca să întoarcă, dar ci tot, calată, ăti, cu kilometri ani, asfalt pe daugă, im, culturul meu de o izierta, romenți-mă, irați ca cu treba și ca de aia, o să s-a înțeles la țira, cu lihața, domnul s-a fapt și o reba și ala pe care o tehnică, dar chine, tanșeni, dar tanșeni să o va deschide, s-a tehnică, da? Joașe, cuțumați, Atunci, da, e ca o aia, e la și covarma, romul spune la romul nas, ca e semnos, rocor, rocor, visavi, ne, Sandra Rulovski, sa, e la și covas. Ca e semnos, patru nu e la cu. Ne, vi pavi, timp de ați comisat, dar nu e nici romul sa, ca ușa, e, cum sa, ca șuris, virați, virați, sa, ca torta, sa, negrulos, teritoria, aici se vede acum. Ez ar da ușă. Mă cam, de ce ar da ușă? Nu se dau din ce nu știu. Ara ne era ca să zic. Ghistia, ce mi s-o te se nima, da, mă ne va. Mă, de ce ar da ușă? Mă, mă, se mi l-o mă. Mă, ce mi a zis la mașină, mă las cu mătă. Vici, vin la doamna șalea, dar vin rogoi doamna șalea. Vin romeli organizații, romeli geașușii, romeli să fie tipul geașușii, da, ce tu zalea, ca la tine să spună, ce nu știu. Baga, ai, oi să apărăm la da să o zeba. Hapă, țrapă, dacă am stat tot la sotul, la scoga sotul. Mi-ți ca da tu așa, țrapă, limitorul țrapă, îți spunea, ține să fără. Ce mi ce vreau ce ales lui, ce mi-a ras cu ceva de șuie. Vini toga, vini toga, nu se vina, geare, mi-și mă facă. Vini toga, am un lume să mă, crelui, stagam șomne, mi-și mă facă. Romla Bacia e care vine, sudovemi, saka kolo ceka, centralni komitet i ševa mašina, ono tu co ore bave. E sada, o, džumber patrija šuli. Kaj mi ti to džumber patrija šuli šuli? Gafla, ehla. Tam da ti sa ministros, ministri smo adi, ne? Pada patrija šuli. Ha, to kje svi kve, si šuli sam sve mi šuli. Rogo raci da ove veda, rogo tada ni šilo, ha, te se mi. Hapsa modit gos, modit gos, alta darisi se lupala. Rom, pata, patia și gata, pata și sfinisis cu adina. Vreau să iertă cu pata, patia și sus, pata și sfinisis. S-a venit și dar n-am eu pasul, da? Se rama și e ca ce-o te dată nu plăți, da, nu mușa, ce se rogă, ți mușa, da, mamă, si se arată o zi, da. Ghezi pe rastu, da, s-a dat cu și ți-a albă tine, da, ți-a tot la păse. A, mi pasul de tine. Da, ce-o te dată nu plăți, da, da, ce-și ne-a văzut, ce-o-ți hagi ca lui, dar un dat o vorbă, mi-a zis, e masu, ce-o de gau să hunde, da, ce-o de sau să hunde, fata lui și-a de gândit, tu ara, da, mașin, un dat, invalidat, dar nu, are zi să vii magaz, tre nu cum al, da, invalid, da, vii, tre nu cum, tre tale, tre tu, da, invalid, da, e un dobor, vii, s-a ca fost, o calăchie, mi se fac, un la nesova, rahat, i se din nou se vina e cu ce îmi dai. Nu mergi să te arpa de la toată. Mă gă, am asta ara cu și-o bă. Destua la fa, pălă pe coi, ci tot gai să te la. Ara pe ea asta, parul din ața, dar s-a demis. O cagă tu vese de patez. De fa, dacă le zise, mă și ce te zraie în asta, s-a mărtă, ce e pe tine, cu titul și apă, că ce-o te doamnă să copiază, hopena, gadopana, dau ședații, complet, ce-o la asta, mă gă, mai, scoți, ce-o așa, Stelba mai stopă, dar te-ai zis că mai ții pe se, dar ca nu mi-a făcut la tot, ca la copile, cu tine ca și dar. Ce au tare, ce-o fi cam să vorbesc, cum au luat, imi dau. Esa ales, dar mai șaubi, s-a cartoz, cartelie, risina și romeniți, arabita și tova și arab mai cueva, arana era, tu ce? Efa, a ce avea ce vita, ce-o te cam să vorbesc, dar nu mă leba, s-a arab mă uce. Esa, și trebuie să șuile, trebuie să ocea de s-a pălântat, dar așa o lăgată,
წარმოგენალა რა თქმაზე ეს დანაშაულიც არ არის ეს არის ფაშიზმი 21 საუკუნის ფაშიზმი საქართველოში გამოცხადებული რომლის ავტორები ჩვენ ძანდები მე არ მიყვარს იმიტომ რუსეთთან შეთანხმებული ხალხი ყოველთვის რომ იმას ჩაგვედა რასაც რუსეთი საქართველოს წინააღმდეგ ეს ჩემთვის უცხო არ არის და ეხლა ზიად გამსაბუქიას ვერ იტანდნენ ერთიანად სამდე გამსაბუქიაზე ზუსტად ანალოგიური არალოგიური თავდასხმები აწარმოებს არაბთან შემთხვევაში ერთადერთი რომ სამდე გამსაბუქია სასიკტოლო გადაჭენი გამოუტანეს გადამეჩა შვილი მაგრამ ვინ გადაჭენა მან დაარჩენა გამსაბუქია სულაც ოლიმპიის დაბადებაში დაბრუნდა სამდე გამსაბუქია და შემდეგ შემოიყვანეს უკვე რუსეთის ჯარში კვლევი ჯალათი ანა ჯაბალო და ის განაგებს ახლა რომელმაც თავი წარმოადგინა გადაცილა რომ მეორე ვარ იმდენიცაა რომ დაგვიღეს მეორე ფაქტო არ გამოდი და რა თქმა საბოლოოდ საფრანგეთმა უპასუხა საფრანგეთის უზენაესმა სასამართლომ მას უპასუხა როცა წარდა იქ დაკითხვაზე ჩახა იყო მას კითხეს რომ იქ დადები წარმოდგენი და მან უპასუხა რომ გახლავართ ცოტე გავსაკუთრეს მეუბნები. ჯერ არ გიკითხავ თქვენი სამართლები და უკვე თუ ილაგი დაიწერო. თქვენო ცოტე გავსაკუთრეს მეუბნები იყო. ნებისმიერ სახელმწიფოში დაიღუპეთ რეგისტრაციას იუსტიციის სახლში ან იუსტიციის სამინისტროში თუ პატის დაგდებდნენ ან რუსეთში ჩაფუტები და იმოაწერდნენ. ვის წარმოაწერდი 4-5 თა? თუ ვის წარმოაწერდი? თუ შეშეკეთე? და აი ესეთი სიცრუით დაიწყო და გაყა ბოლომდე და ბოლოს არ გადა გავიდა. ბოლოს არ გადა გავიდა დათვალე იმიტომ რომ რაც კითხეს არაფერი არ იცოდა. კითხეს ელემენტარული რამ. რაც რა უყარდა ცოტის საკვებიდან ვერ დაასახელა. რა ფერები უყარდა არ ვერ დაასახელა. ცოტე რაც წერდა, არ ცოტა წერდა პროზა, პოეზია, ლირიკა რა არაფერი არ იცოდა, რომ ეს იყო. და არ უნდა წამოგადო გავიდა. აი ასეთი სიმართლე, აი ასეთი სიმართლე თქვა დაახლოებით ჩვენი ჯაშუშები. მაგრამ სამაგერეთ შუცხო მიყვას არა. შუცხო მიყვას რა გონიეთ ახლა? თქვენ ფარველობთ მას ხომ ის კარგად ის? თქვენ ფარველობთ და რუსეთს ფარველობთ. ეს შეფის შუცხო არ არის თქვენ. თუ რა გაიშიფებოდა ეს მელაზე ბათი სულები არ ანორმალური. რატო ჩამოვიდა რუსეთიდან და კიდე რამე ჩამოვიდა რუსეთიდან? რა აფსაზე არ ჩამოვიდა შეუყანეს ვერ გამსაკუთრებელ ბოსის სტუდენტები, კვლევი, კვლევის თანამონაწილე, შეუყანეს ცოტე გამსაკუთრებელ და არ შეუყანეს ცოტე გამსაკუთრებელ მამამისის კვლევის თანამონაწილე ბოსის სტუდენტები, ვინაიდან იგი არის რუსეთის ბოქალოგი, ბოს სმოლენსკში, თელს, მას არის კონიაკის და რა, ალკოჰოლური სასმელების მეტოქე. და ეხლა არ შეგვიყვანეს, იმიტომ რომ არ შეგვიყვანეს დაფინანსება და სხვა და ასევე ცდილობს ასე გახავს გახარიას უახლოესი პირი ისი ვაჟიშვილი და გახარი არიან ისინი გახარი ნათელმიროდები ნათელმიროდი ხო ძალიან სწავს გახარიას და ასევე ხო კომუნისტ იმას აფსარდეს ხო რა ვერ გამოსტაცე პიროსხელი და რა პიროდი დადის საპიტაკი გესიქა ხელადეში ხარ თქვენ და მეს ამიტომ გაიძელე გამოიდეთ და აჩემი დეტასო საპირე ა კიდე გაუმეორება საპირე საკუთარი პარტიის ხალხო და ფიქრი ვისი არჩევნები რატოს არჩევნებია არჩევნები იცით როდის უნდა მოხდეს როდესაც სახელმწიფოში შეიძლება ისეთი სიტუაცია როდესაც არ მოხდება დაფინანსება ყიდვა ხმის მიცემაზე თუ სხვა შეიძლება გაგებენ ახლა უკვე აუწერია ფასსა და 100 ლარი, 100 ლარზე ავიდეთ. აფსაზე მაგათაც იდება, რომ თუ მიამირჩეთ, თუ მე 50000 ლარს მოხსნით, თუ დოლარს თუ რაც უყოვ შეფასს. ასე იგები, საქართველოს ლარი იქნება თქვენ აქცი. ა? თქვენ რა გქონიათ ახლა სულზე მოიქნებ და ერთი პარაკასი შუბა ბეგუზოვსკი და ასხება მოიქნე სულზე. ქონება და მეორე თქვენ წაიდეთ კიდე ქონება. და ეს კიდე კალაზე სწორია. ათი შვილი თქვაკოს არა, მაინც არ არის ასეკაცი. ხომიცი როგორი უნებელია ესეი ცხოვრება არის საშნელი ძიმე რომ ყოველს თავის პასუხს მიაღებს არ არსებობს უფალი
ახლოს შესაძლებლობას იღებში გამოცხადების რას დააგდო იღებში ადამიანმა ჰუმანურა გადაწყვიტა რომ შენ შეგ არ დაუტოვო შავნელი ბიოგრაფია შენ შეგ შავნელი ბიოგრაფია გესმის წინ აფორმები და აფორმები აფორმები და აფორმები შეგ და მეკინე ჩემი შვილი გადაყადა სოლების მომითხო 5 წელიწადია მაყოფილებელ კლინიკაში რათა მას შავკადის გამოკვლევა და შემდეგ ჩატარდეს ის საწყო ვის არ აქვს არც ერთი კბილი პირის ღორში და უდგას დრენაჟი და ამ დრენაჟი სამხედრო სწორედ ის რუსეთის ჯარში ჯამალობს და ამ დრენაჟი ვერ გააქვს შეყავს იმიდან სედატივები შეყავს იმიდან ნარკოტიკები შეყავს აქტიური მედიკამენტები და დაუკვირდება დაუკვირდება თუ მას ეს ჩვენს რეცეპტზე დაწერილია მას გააკეთებინ ლაბორატორიულ ექსპერიმენტებს ვერაფერს ვერ გაი დაისერა და რა არის ეს ეს ფაქტია რომ სუძინა და არის მოდები ეხლა მიუბა ველაზე რომ ჩამოიტანეს ასე ვთქვათ აპლიკაციი რუსეთის დავალებით რომ ჩამოვიდა და კარგად შეხედა რა შეამოწმა როგორ გამოიყენება და ნახეთ სოციალის ლახტები დამაგრებული სავაჭრო სკამზე უბრალოდ ფეხები უნდა ჩამოკიდებული მარჯვენა ხელი აეცეთ იქნა გაწეთებული და მარჯვენა ხელი ესეთ იქნა და მარცხენა ხელი აეცეთ საფრთხე და ამ დროს მელაცეს აქვს ხელი ეს ხელი დაკავებულიც ის მარცხენა ხელი უჭირავს მელაცეს იმით რომ არ გამშავდეს და ეს ხელები აეცეთ მოწოდი გესმით რა ქე რო ჩემი შვილი სამოძალადაკის კი გამოიყენეთ ხოდა არ დაპატია დაბა სადაც ჩვენ ცოტეს არ ჩაგაბარეთ ისე როგორიც იყო მაგრამ ჩვენ შეგეთ არ ისება საქართველოსი თავისუფლად დავლა ხალხი არ გამისე დაბას ჩვენ იცოდეთ რომ ყველა ამის ბოლოდინშია რომ როდის გამოვა ცოტე ხომარები და როდის გამოვა ბატონო იმაში ჯაბაული გამოიყვას იმ ბომბარები და თუ მი გამოიყვას საკვინარია მინაგერა ვიძინაიანი შეიძლება გაგიყვას რომელიც ცოტე გამსახურდიას და ზია გამსახურდიას იმდენი სიბრძული აქვს და თქვი მე დასწრინდა გავუშვებ კიდევ იმით სოციალური ქსელი და ჩავხედე ხოლო სოციალური ქსელი და ნაბოისე როგორ ლანძავს უშები სიტრები ზია გამსახურდიას და დაშავდა ძალიან კარგად თადა გასოს ერთადერთი გოგონა მაქვს ჟურნალისტი ზუგდიდიდა და უკუში ასება ჩვენ გახსოვთ რომ ბატონზიან დაწყვეტილს როგორ შეიძლება მეაბეთ და ჩვენი ძალები და ეკითხება ბიზნესმენებში მე გახავთ ჟურნალისტი ზუგდიდიდა და როგორც კი გარი როგორც ზუგდიდი იყო და სამეგრელო მაშინა შეაქმნა რაღაცა შეეცა და შეეცა მე დრამატული მე ჩანაწერი მაქვს ჩვენი ბატონო ბიზნესა როგორ ლანძავ და როგორ მეკითხება და დაგიშავთ კითხეთ სამწუხაროდ, ყოფილი ხარ ბატონო, ჩვენ ხო ყოფდა ბაკრასიისკი კრედიტი, ა? ყოიყავით მილიარდი სტატონი ყოიყავ. აკირი ვახტი მილიარდები. 7 მილიარდ 700 მილიონი და ყოფდა. საერთოდ ეს ტიპები აღიქცევთ, ტიგრე რაღაცა გამოგოთ ჩვენ ამისი. მე აღარა ეს ფინანსები დაინტერესებს. მე ფინანსები დაინტერესებული ყოფილი ხარ. ყველა სწორია. მე პრეზიდენტის როლებაქვი და მომიყარეთ ერთი კაცი რა აი ერთი ერთი ნუ ერთი აი ეს ცუცახოს საფასური მაინც მოეცა არავითარი სწავლი აი ამიტომ მე ბედნიერი და ამიტომ სმართალი და ამიტომ საუბრობ თავისუფლად რომ სწავლი რა არ ყოფილა ჩემ ცხოვრებაში და არც იქნება ჩემ ცხოვრება ხოლმე დამსგები რომ მიმართული მაგრამ საქართველოს დაუბრუნდება ყველაფერი სიმიტომ ჩვენ ვერ მოიგებთ ახლა ვერაფერს უკვე ვერცაიერდება რასაია იმ ვერცაიერ ზვარცაიერ სასახლეებსაიერ ვერაფერს ვერცაიერდება საქართველოში რასკოდ ერთია და ევროპასა და ამერიკაში რასკოდ ეს რომ იცოდეთ რომ იმათ საკუთრება იმიტომ რომ ჩვენ დააფასეთ ეს ბატონო სამცირებლები რაღაცა ეხლა გამოგიცხადება ყველაფერი არა მე უფრო დაგინჭირდება ცოლა რა შეიძლება თვითონ კახი პალაცის არა კახი კალაძე მამაკაცა კისერში და მეორე ფეხბურთი
სხვა ასევე ხო რომ სხვა რაღაცი გადაგეთა გასაკეთებელი სინაოდე ამ მიფასოთ შე რა გონია შეიძლება შე არა არც ლევანი გალობში ლოც წატრებულ ლოც არ შეჭება და არც მის სიმამს არ შეჭება იცით რა შეესაბამება ის მარკადია ისიც უცეცია ისიც უცეცია აბრაზელა პარტი ხიდებეგოვი ხიდებეგოვი სომეგი სომეგი უცეცი ცოფოკი რომელიც არის პირდაპირ განკარგა სიმ რაკეთ პრესამსახო რაზე მეტყობარები და ხიდებეგოვი სიძე ქალიშვილი ხალში იდებს ცოტე გამხდებიას მეცის ნაბეც რომელიც ცოტე გამხდებია ცოცხალია აკმევენ მას ესე ამის შემდეგ ხდება ის რომ ხიდებეგოვის ცოლი ქალიშვილი ქმარს ლევან გალობუჩის მიწის ცოტე გამხდებიას მეცის ნაბეც და მიწის ახლა გამხდებული შედეგობა ცოტეს საკუთარ ტერიტორიაზე ცოტე გამხდებია ცოტის ხელი არ მოუწევია რომ მე მოკიდეთ არ გაჩუქეთ რა ვიცი რა არაფერი არ მოკიდეთ არ გაჩუქეთ აცელია და აცეული ხელი არ აღმოწევი თანხმობა არ აღამაზე და უკვე მეხუთე საკუთი არისა და ჩაგვიეთა მთელი ქუჩა და სახლის წინ კოშკი კოშკის წინ დგას მანქანები რა ვიქნა და იმ ზოვაწონაზე და ვიკრძალავი სახში შეცვლას. აი ასე გავაკეთებ უკეში მიყვარდა. და ცოტე გავხატულდიას. ხო იცით რომ ხელ ყველაფერი უნდა დავუკვირდა რა? ეს ჩემი საკუთება არ არის, არც იქნება, მაგრამ მე პირველში ჩემი მოგვარდა. რომ ცოტე გავხატულდია, რომელიც გავთხოვაში. ცოტა შეიძლება ისე ისე დაგეცხოთ ცოტე. რომ ონ მუჩენი ესე იგი სამებული არის ცოტე. სამებული არის მაგათთან. უსეთის ისე სასულიერო კილებს საუბრობენ და არა იმაზე, გენერლებზე და იმაზე. სასულიერო კილები ცალკე ხარ, როგორ არ ხარ, გენერალი სიხო, ვინ არის სიხოვი, გავი, პატრიარქი, კარგი და გამაცია. მაგრამ იქ სასულიერო იქაც ასევე მამაოები, ორდენისანი მამაოები, მაგრამ მე გულისხო გაიპატიოსა წესიერ უფლის მოყარულ ხალხს რომელიც ამა он прямо мучил он мучил его и вот так вот всё было пара чем майс агора адаптировали нас а тебе пара хоть и целиться я хочу тебе гамсагуди я сюда мог бы чего куда гармова бабушка да из екатерины элиате да дайсаде რომელიც არის საშინელი საშინელი ბინძური რეჟიმის წევრი რომელიც არის და რომელიც ვერ შეიძლება ეხლა მეანიჭებ ყველას საბუდავო საბუდავო მოსამართლეები ვარ. სწორედ აი მოსამართლების იმის არის მაშინ შედის რა სექტის თეორია და ეს ხალი ელიათი გამოვიდა იქეს და წარმოიქმნა ერთი ძირადადება. აი ერთი ძირადადება. არც კი არის დაჭერა საერთო გეოგრაფია. მალე რაც გამსახურდიას გარეს საჩინარი არ დაგმა ყოფილდეს. აი ეს არის ეკატერინე ელიაძის განათლება. სხვა განათლება მას არ აქვს. გასაგებია ფრთის. არ დაგმა ყოფილდეს. ზოგო, შენ დედა არ ხარ. რა ჩაიმინა ზოგი გამწავლე და მისახელებ ეხა მე იურიდიულად მოგვარდა ხარ და იურიდიული საკითხები დაიწყო. ზოგი გამწავლეს რა დანაშაულებს ჩადენილი მიქალი და რის გამო მისება ზოგი გამწავლე ის გამიჩება წელოვანში მიფასდეთ შეიძლება აქვს რამე სასამართლო მიგვიცა რამე დაგადანაშაულა რამეში არაფერში არაც დაგადანაშაულები ცოტე გამსაკუთრებას ვინმეს მიმართ რამე საერთო და სახელმწიფო წინაშე რამე ჩაუდენი არა ცოტე გამსაკუთრე არის კრისტალური სუფთა პირობა რა ზეთი იმიტომ რომ იგი მოითხოვდა მამის უფლებებს დასახელებას, მათი დამკვიდრებისა და მათი შეცვლების ვინაობის საჯარო გამოცხადებას, ამის გამო მოითხოვე და რუსეთ საქართველოს ერთობლივი ოპერაცია რომ ჩატარდა, ამის გამო დასაჯეთ ცოტე, თქვენ ვერ არის ვერდაში, თქვენ თავად არის საწინააღმდეგო თავად ცოტე. ცოტე გამხდებიას ვერდაში, თქვენ
ჩვენ ქალაქშია დაახსნა თუქალმა რომელმა აი ეხლა მე მალაპარაკებს ისო ჩვენი განახორციელე ტერაქტი კონსტანტინე ზვიარ კონსტანტინე გავსაკუთრებულია შვილიშვილზე რომელიც მსოფლიოში ცნობილია ზვიარ გავსაკუთრებულია შვილზე რომელიც პატივსაცემად კაპიტოლიუმზე 40 წლის განმავლობაში ამერიკის დროშას ღირებდა რომელიც ჩვენ სახლში შემდეგ გამოიცვალა რამდენჯერ შეხვდა ჩვენ ამერიკის პრეზიდენტი რეიგანი ოჯახის შეხვდა თუ არა შეხვდა შემდგომ რამდენჯერ ვიყავით მეწვეულები ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში სპარსო ჰაუსში რამდენჯერ ვიყავით მეწვეულები და ზუსტად მაშინ მოვიწვე ჩვენ საშინელება 40 კონგრესმენი რო იყო სექტემბერში ჩამოსული ამერიკიდან და ისინი რომ მოითხოვდნენ ჩვენ ჩასვას ამერიკაში და კეთილ ურთიერთობები რომ უნდა წარმართულიყო და ამ დროსაც შემოაგზავნეთ თქვენ დიხამინჯიები ეს ბათიაშვილები და ეს ნაძირალები ან თქვენ არ ამიტომ დაგიშინეთ იმასე კინოსახტარო დაგიშინეთ და მე რომ მოკლებთ ის გულები რომელიც კინო დაგიშინეთ შემდგომ ადრინდა წარუდგინეს იმ ჰორმონს კონგრესზე და უთხეს ჩვენ ვინდიგატო ესეთი დიქტატორი და ფულები დიქტატო რომ მიიწიოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ხედავთ რა აბავია და სათანადო ნოდანდათაც იქებიო საძალებული ნოდანდათაც იქებიო ბაღაშვილი ქენო ბაღაშვილი ხარიო დიხანჯია იქარებიო იმ მუჩიო იყარო ქალათი დასორგისე რა ჭაბლიები და პაპალაშვილი არ ეგერწოდებული წერეთელი რომ ეგენი არ მესვოდ აბა მე მესვოდი და ჩემი შვილები პატარა ჩემი პატარა სულწოვანი შვილები ხალხმა ისტორია დაწერილია იმას ვერცაშვილს ვერაი ვერცაშვილს იცოდეთ ყველაფერი დაწერილია ეს საბაგირო პატაშვილი პატიაშვილი პატიაშვილი დღესაც განაგებს წერობას შვილი ხოდით არის გარდაცვალში არა მამა ჯუმბერ პატიაშვილი არის ნახევარი წეროვანის მფლობელი. ნახევარი წეროვანი აი ამიტომ დაასაჩუქრეს იგი იმისათვის, რომ საქართველოში ცხნაყირი მოაწყო, ამდენი ხალხი გამოიმატულა, მოგიწამა, გავიხოცა და აი დღეს ასეთი საქართველო გვსურთვე. აბა პატიაშვილი შორს რომ იფიქრებ, რომ დანიშნო შენ ქართაცის მინისტრის მოადგილე, სადაც ნამუს გარეცხილი უნდა იყო. ის ხალხი ხარ დაკოდილ იმ ხალხს ოჯახები არ ყავთ, არის ციანი, გრანჩაი და ეს ხომ ისტორიაა საქართველოს. ახლა დაფიქრით, დაფიქრითო, ვერაფერს ვერ დავამატებ საქართველოს. მე არავინ არ გამორჩება, ყველას დაგასახელე, ყველაზე, ყველა ინფორმაციის მფლობელია და დამეწერით და გამომეკიდები და მესვით და მოკლავ, რა მოკლავ, უმოდ ხენ არ გაგაგორდეს ვერ. ოიცი დეგრესია და ოქასოთ ფრამში რახდებოდა ნოხები და რო გამოგორებ გამოაგორებ თემები ოქასოთ რახდებოდა ფრამში აი სიმდივე იგი რა მოხდეს ვერა ჩერა ეკვანდი გონე გიმა გეზისა და ფერწარები როგორ მიგისტრებს ფერ ეკვანდის შასე მოხდაგოდისი და მე არბაზი რა გაგავა მე კატეგორიულად იცადე მიუხედავად იმისა რომ დესპე შევიტანე ახლიდან წარადგინე ჩემი საჩივარები რომელიც გითხარ ვისმინებად არის ეს ეს არის ფორმალურად კიდევ მაინტერესებს როდემდე იყოფა და ესეთი უსინისობა არამზადობა არაკაცობა არა ადამიანობა და როდემდე იყოფა ცოტი გამსახურდია გამომწუდებული აი მე ამას გამოწებ ამიტა ვაიმერე ფერფას რომ ხელმე არ გამოწებ აი ეხა გადავ ძალიან მოკლე პერიოდი თორე მე უკვე წასულია ხელისარტყმა ვერცერთი ჩვენი ნაციონალებთან ვერ გავიდეთ ესე როკითო არა ნაციონალები ესე ერთმანეთთან ვერა თუ ხომ ერთი ოჯახი შვილები ვარ მოკავშირის წევრები არ იყავით უკვე რა ა მოკავშირეები არ იყავით მე რო გაყოთ შევარდაძე დაკავით ნატო შეიქმნეთ მე ორი პარტია რა ამერიკული სტილი იქნება ესე რესპუბლიკელები და დემოკრატები ე რა გამოდივართ იმიტომ რომ სულით უნდა იყოს შენ შენი სამშობლოს მოყვარული და დამშვენი და არა ის რომ
ბაბა მიდიხა და დღეს ერთა გადიდა. ვიტომ დიდას ისხობებენ და საყავს ერთა გადიდა რესტორანში. და ერთში დაახლოებით დადი. იმიტომ რომ ხმაშე კომპლექსი არის. აბა მიპასუხოს ერთმა მაინც. რომელი გამოყენით ტელევიზიიდან პრესის საშუალებით და ახსენეთ ცოტე გავსაყოფია რა მდგომარეობაში ყავთ. ერთად ერთი მაინც ვიკარგე. აი ერთმა მაინც ამოიღეთ ხმა. და მიპასუხოთ რომ გავხედით არა თქვენ ყველას ერთი სისხლია ყველას ერთი სისხლია და არავის არ გიდა ცოტა რა ახსენა რა გეშინია მისი გეშინია თქვენ ხომ ერთად მოხდებით რა ვიდრე მე ვთვისე როგორ ვთვისე საერთოდ გამაგებინე აბა მაშინ დაიწყოში და სამაშაბო დააბნე ნაციონალებო ხალხოთ ერთი ცოტა მოხდება დააბნე მაშინ სამაჩაბო დააბნე და ფასეთი დააბრუნებინეთ ყველაფერი ისო გამოდის ის ნაციონალ აფხაზეთების კვლევა ხმას როიღებ და მოამბოსო მე ნაციონალი ვარო და ხმა მიეცი ნაციონალებზე ეხლა მაგას ნამუსი უნდა მოკითხო და 2008 წელსო რუსეთმა დაიწყო ომი რუსეთმა კი დაიწყო სააკაშვილმა დაიწყო ომი ესო ყველაფერს ცნობილია აღიარებულია ყველაფერი უცხო ეთქვათ ერთად თვითონ არ გადაცხადა იმა მაქსო წარმოადგენა მომარკა ასე რომ უნდა დავარქო დააყა და დააყა იმიტომ რომ საკალო წარმოჩინებდა ერთი რა უნდა ქეთოთ ისი ხო რომ ის და ძალიან ხოლხო ხოში და მოსვენებას უარყა და ხოლხი ხოში რა და ხოლხო ხოში რა იდეები თქვი მოხსოთ ხოლხო ხოში პიროვნებით მოხსოთ ხოლხო გამსახურდიას ნაწარმოების მოხსოთ ხოლხი ხოში რომელიც იქითვნებოდა კონსტანტინე გამსახურდიას პატრის ცელის ნიშნები ნატურა ერთი გამაგებინე თუ შეიძლება როგორ აღმოჩნდა გიული ალასანიას ხელში პოლიტექნიკური ინსტიტუტის შენობა რომელიც თუმე ერთ-ერთ ლარად უკვიდია და ეხლა შევდებდი გადავიდეთ სხვაზე როგორ აღმოჩნდა ხალი რომელიც სხვისგან ეხლა იმ ხალის გვარცვა არ დაასახელებ რომელმაც ითხოვა მისგან პალტო რომელიც მერე თეთრი პალტო კარბონატიული გაიხსენე თეთრი პალტო რო გააცხოვა ერთმა ხალხმა მერე რო დაუბრუნეთ საშინელი ჭუჭიანი დაბინძურებული რომელიც ქიტვენასაც არ დაეკარგებდა ჩასაცმელი რო არქონდა და ჩამოძოძილი რო დაგიოდი ეხლა რომ მილიონები ხარ და ვეღარით მილიონები საიდან გადის ეს მილიონები ა შეტიშვილის დაძაცი მილიონები გაიყარი ცურაზე მაინც რა არ შეჭება, ხო ის რა შეჭება. აი ესე როგორ შვილიშვილად რო გეკუთვნიო და ის თმარი არ შეჭება, არა? ისე არ შეჭება არაფერი. შვილიშვილი რო ყავდა, რა, ხო იცი არა? გვარი წინა, წინა გვარი, გაგაკინა გვარი, გაგაკინა გვარი, რა? ჰა? ჩალაძე, ჩალაძე. ჰა? მიდი, აბა გაიგე, ხა ჩალაძეს დიე. ხალო, დააბრუნე საქართველოს ხონება. მოგმართავ შენ, ნახარ მეტრიანო ხალო. დააბრუნე საქართველოს ხონება. დააბრუნე ვინაც აკაშოს ხონება. დააბრუნე ზოცხემამ ხონება, რომელიც კონსტიტუციით საქართველოს საკუთრება. დააბრუნე ზიარგავსაყოფიას შვილი. ცოტე გავსაყოფია, ჯამგამო ჯამრთელებული. და კიდევ ერთი საკუთრი. ოქონი ბოშკი გადაგვწეს, ჯერ გამიგაცეს და რამცნეს გადაადგილება დააჩნეს. კოლხურიკოშკი გადაადგილეს, დასაგრძნობა დააჩნეს. მეორე მომიკვლეს, დამეკვლეს წამებაში, დასაგრძნობა მარნაჩაზე ააცნეს. ცოტე გაცხადებია, სტერაქტე მოუწეს, დასაგრძნობა დედა დააჩნეს. თქვენ ამათ ხომ არ აქვს საერთოდ. იურისტი თუ ხდებათ, მე თვითონ მოვაკე გაგიწევთ მამაში. რაღაცა ნატურია. აქვე კონსულტაციების გაწევა. მაგრამ თქვენთან გვერდზე, ჩვენს გვერდზე ვერ გამკეთე. თავსაც შეიძლება. იცოდეთ თქვენ, რომ მოვითხოვ კატეგორიულად. ყველაფერი თავის ჯერ არჩევნებით ისინი ემზადები, დააბრუნეთ ყველაფერი რაც ის საქართველოს ხონებაში მიტაცებული. ამის შემდეგ საზოგადოება, როდესაც დააბრუნდება, რომ თქვენ დაიმუნო მიცვალებულებთ და გაგაცვლებთ და პატრონებს, რომლებიც გაუბედურებულები
fac toate lucrurile pe privat, dar gata, dar să nu fac din asta. Dar că ce vreți să le dați, să se fac. Rău de mi dat așa am lucrat, ce-a de mine. Risi, gamă, s-o le dat și mine, inele că da, mă, s-o le. Ar da, mă, s-o le, i ce-o le tot. Ce, i se tine la ce mă, ce-a de dat de bani. Domnul, la ce mă, ce-a de dat de bani. Ce s-o, ce mă, mă, si sunt erba. Ce mă, si sunt erba, îmi țin o cagă să se fac. La ce mă, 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 Ahar am o ieșit o vecă, deși pe care am situație. Ahar, dai o fetezără, vergare de este, o la urmă, este că psihii te-a luat de bani. Ne-a să ne mai spune. A dat mie mi-a luat de milia de milia. O ați luat, oamnă lui bine mi, oamnă lui agara că mi, a to-a uita, a să mi cheltele de ea. E mai zice, că mi-a, la că ea. S-a lăcut, dar ce specialist s-a făcut sub procedură, a zon ciuvințe. A zon ciuvințe se vite bine, nu? Ce nu? Gor și noapte, uite, uzeam la zi, de carne lui o ieși s-o dat, îi suga pe mâna. Ce tu s-o luat și eu, o niță, dar nu pe o vestire, nu mă doar, ți-a lungi ani s-o plăte pe business-e s-o. Meu, Marta Lirau, Marta Zanu tot, arm și eu, o plăte de mâna. Ne-am cazul, care și eu, la masă dau comentă. Chimă, care și eu, oții trebuie să vă da, dau comentă. Oții trebuie să vă mișă, la milion de milu, ca trebuie de așa, da? Ești gău să ai ieși, da? De fără mine, dar voi ne-a zis, ca te zis, ești o vără, ești cam și eu. De fără, o să am zis, ca și eu. Îmi veni milion de milu, mai vă vă, și de a mișa, da? Hau, da, pe casa, pe ca, e ce niciodată, da, merge în categorie, da, chimă. Roța chimă, da, fața, dau o istorie, ne-aș bătă, ci de fapt eu mi-am să amațe că ar fi coasea, ne-am să s-a șolul, că ar fi iară, da? S-a șolul. Că am niște domnul de smart, dar că și nu se va crezi la asta de păsă. Trebuie să mă trebuie lui costul, mă, Gheorghi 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 Ava Tamara făcuse. M-am de anii că știți, mă undeva, dar mi-a zis, cum cazia tu mi-a învățat? Cum cazia tu, că le-ai tu bani să mă știa. Cu oare să le sacă în sănirea mea, da? Ca mă de acolo, și eu învită, pina, mere, la țara care mă stă tu de rog. Și e cât poți, eu nu. Soana e tu poți, va și uite de ea în casă. Ghidați, gatele, ghidați, dărăi, gamă cere, dar ghidați, usați să mă gătiți aia, de fel, e grăță de bubi, interviuie-mi, Gane, vi ce mi-a stat. Eu mi e ce se mi-a dat la dausu. Calbatono, Magda a cașulo, schati no de premie na dat. Logonit pe patrenți la sadaris, rapid o pepșia. Logon cum na lo vetua. E ce la ma dausu ce se mi-a. A mi pasme. Hode da așa. Vi am gafi de na, dar mo ho gafi de te da. Mi pasme. Actalunca, tarabodo. Ai visat la fel cu scola pentru, unde am 2 miliarzi. Preța televizia ăla pentru 2 miliarzi, hod, s-o te gam să copiați de hmarul la mâncă, care și în urmă mi dați și. Orice te dau, dar da, ca visi partidă, dacă ți-e vreo. Ne da la partia, dacă cu napul de acolo, da, ți-a mai văzut, dar tot din spate, e împate, spate, e apie. Din partie, s-o așoara pe cuie. Pentru că ați cum de-a nu-ți dau pe tine, tu, dar ca ai cum de nu-ți dau pe tine, tu, dar mi se repede. Las mi s-a fost la mine. Ne categoriile comuțele. Treia de lume. Treia, atul la ceva, dar sunt de sales. S-am șabrati, dar n-am o linime de și a iesat pe tine. Ca și o să tare să te pare, ca e micul ăla. S-o te gap să cum de azi. Ara mi care dar așa o gap, cea o de mea. S-o te gap să cum de azi, n-am de care, ara, sara, tu, de. Are dai de sapne, s-o te gam să nu te alzi, dar așa o lăs, dar s-o le tu, dar așa o lăs, clat, și da, ața me da, dat că eu vânit ca inele, gadă mă mețit me, dacă gadă mă ce nu scoțe și ne merg de la ce, ce mi-i alzări, nu mă să-ți fă, ar gaua hoane, da, mi-i pasul e tole, i s-o le, i se ace ne fcea vitale, romelii ace ne fiți, s-o fie să alu în afasă. Mă duc, o dată nu s-a zis, la hamdus s-a jucat doi bani, dar când eu vreau să mă găsesc, mațe, nu vreau să răspuns, trebuie, moții sunt pe viarienda, ce
ჩვენი ოჯახის პირადად მოქალაქეები მასში შეუფარდება, როდესაც არჩევნები მოდის და იწებენ და იწებენ ქალაქ-ქალაქ, სოფელ-სოფელ და მასში გახდებიან კონსერვატორები, მასში გახდებიან შიდობის მოყარები, მასში გახდებიან საქართველოს პირობში და მასში შეჩერებთ ასე შემდეგ. არ გერისება ეს, კარგად გარდებოდეთ ჩემო კარგო სვენელებო, დანარჩენი სვენელები საქართველოში განსაკუთრებული არიან თავიანთ შადენ დანაშაულთან დაკავშირებით, იმ დანაშაულს პასუხს დაკავშირებით პასუხს მოგთხოვთ მე და გთხოვთ მე კატეგორიულად სულიად და სვებით ჩართული ვარ სამსაქმეში, რომლებიც გააგიყვანეთ სულ სხვა მხარეს, ასე რომ მიგწიოთ ის. მოგცა დამთავრდა ჩვენი გადაცემა დღეს. მადლობა მოგეთ.